დავიწყებ მაშინ თავიდან და გეტყვით, რომ ფერებზე ლაპარაკის დროს პირველი უნდა განვიხილოთ თვალი, იმიტომ რომ თვალი არის ის ხელსაწყო, რაც აღიქვამს ფერს და შემდგომ ინფორმაციას აწოდებს ტვინს, ანუ თვალი არა ანალიზებს ინფორმაციას. არსებობს ფერის სინათლის სხივის სიგრძე და ასევე სიძლიერე, რომელთაც ხასიათდებიან მაგალითად ცისარტყელას ფერებს რომ ვეძახით. წითელ იესამის ფერს აქვს ყველაზე გრძელი და სუსტი, წითელს მოკლე და ძლიერი. ამ ყველაფერს თვალი აღიქვავს სინათლის მეშვეობითაც, რადგან ფერების აღქმა ხდება კოლბებით და საჭიროა ჩხირებით, რომ თქვათ სინათლეც აღიქვათ. როგორც გამოიყურება ეს კოლბები და ჩხირები, არის აი ეს, რომ გვაქვს სამი ფერის აღქმელი კოლბა, წითელი, მწვანე და ლურჯი და აი აქედან ხდება უკვე ყველანაირი ფერის აღქმა, იმიტომ რომ როცა სიგნალი მიეწოდება რაღაც ინტენსივობით წითელი და რაღაც ინტენსივობით შეიძლება მიეწოდებოდეს მწვანეც, ამ ყველაფერს აერთიანებს აი ესე ესე აერთიანებს თვალი და უკვე ინფორმაციას ტვინსაც ვის, რომ ეს ფერი არის ყვითელი მაგალითად. ჩხირები აღიქვავენ მხოლოდ სინათლეს და სიგნალს და აქ ერთი მესიჯი მიეწოდება ტვინს, რაც ანუ განაპირობებს იმას, რამდენად ნათელია თქვათ ობიექტი. თვითონ თვალიც ისეა მოწყობილი, რომ ჯერ სინათლეს აღიქვავს და შემდგომ აღიქვავს ფერს, მაგალითად ამის ტესტიც არსებობს, რომ იმ არეალიდან, სადაც თვალი ვერაფერს ხედავს, თუ წამოვიღებთ თუნდაც ფოსფორისფერ ნივთს, ჯერ თვალი დაინახავს რაღაც ჩრდილს, ანუ ჩხირები აღიქვავენ ჯერ მოძრაობას და შემდეგ აღიქვავენ კოლბები. სწორედ ამ ცისარტყელაზე ვხედავთ, როგორ ხდება წითლის, მწვანის და ლურჯის გაერთიანება, ანუ ესე სამ ფერს აღიქვავს და ვთქვი და განვიხილე, რომ თუნდაც ეკრანშიც შემდეგ გამოიყენება ეს სამი ფერი და მათი შერევით უკვე ხდება სხვადასხვა ფერის მიღება. ინტენსივობის შერევით. მაგალითად, თუ სამივეს ერთი ინტენსივობით გამოვიყენებთ, გამოდის, რომ მივიღებთ თეთრ ფერს. ამის ლინკს ჩაგიგდებ და შემდეგ შეგიძლიათ, რომ გადახედოთ უკეთესად. შემდეგ რაც უნდა ვთქვა, არის RGB-ზე და CMYK-ზე, რაზეც ვილაპარაკე და ვთქვი, რომ ერთი სამი ფერისგან შედგება და მეორე შედგება ოთხი ფერისგან. წითელი, მწვანე და ლურჯი არის RGB-ის ფერები და ეკრანში მხოლოდ ვიყენებთ ამ ფერებს და ამ ფერების ინტენსივობით მივიღებთ სხვადასხვა ფერს. თუ ეკრანზე სადმე ვხედავთ თეთრ ფერს, ეს გულისხმობს, რომ სამივე ინტენსივობა, ანუ სამივე ფერი მაქსიმალური ინტენსივობით არის ანთებული და ბოლოს ვიღებთ თეთრი შთაბეჭდილებას. თუ ეკრანზე სადმე აღვიქვავთ შავ ფერს, ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ ყველაფერი გამართულია სამივე და ეკრანის ფერი გვხვდება შავი. და ვიყენებთ მაგალითად ინტერფეისის დიზაინის დროს RGB ფერების მოდელს, რომელიც ან მე-19 საუკუნეში ჩამოყალიბდა როგორც სისტემა და შემდეგ მე-20 საუკუნეში CMYK-იც ჩამოყალიბდა, იმიტომ რომ შეთავაზება იყო ესეთი, რომ პოლიგრაფიულ დიზაინში ჯობდა CMYK-ის პალიტრის გამოყენება. CMYK-ი მოქმედებს ისე, რომ ანუ არის 4 ფერი გამოყენებული. ეს არის ციანი, ანუ CIS ფერი, მაჯენტა, ანუ რაღაცნაირი ვარდის ფერი, yellow ყვითლისთვის და Kate Gas Black-ისთვის, ანუ შავი ფერიც არის ალკე. ძირითადად თეთრი ტონალობის მიღება ისახდება ხოლმე, რომ ფურცელზე სტამბაში გამოიტოვება ის ადგილი და რჩება თეთრის ეფექტით. თუ გვინდა კონკრეტული თეთრი ფერი, მაშინ ამ ფერის დამატება ხდება ხოლმე CMYK-ის ფერების მოდელში. ეს არის უკვე ფერების ბორბალი, სადაც არის გადანაწილებული მთავარი ფერები, ან პირველად ფერებს, რასაც ვეძახით, წითელი, მწვანე და ლურჯი, და რომ აღმოაჩინეს, რომ რაღაც ფერების ერთმანეთზე შერევით მიიღებოდა თეთრი ფერი, ამ ფერების ბორბალს დაუმატეს უკვე ცისფერი, შინდისფერი და ყვითელი, ანუ დამატებითი ფერები და გადაანაწილეს ისე, რომ მონაცვლეობენ ეს ფერები ერთმანეთში ფერების ბორბალზე. ანუ აქ დავინახავთ, რომ
არის მწვანე, ესე რომ ვთქვათ, კონკრეტული მწვანე და შემდგომ ყვითლის შერევის მომენტში, აი აქ გადადის სხვა ტონალობაში, გადადის შემდეგ ყვითელში, მერე სტაფილოსფერი ერევა წითელი და ასე შემდეგ ადგენს სფერების ბორბალს. სფერების გარჩევა, როგორც RGB-დან მიკი გავარჩიეთ, ისე ხდება მაგალითად თბილი და ცივი ფერების გარჩევა. თბილი ფერები იმიტომ თქვათ ესე იმიტომ ეწოდება, რომ ცეცხლისფერია, წითელია სტაფილოსფერი და ასე შემდეგ და ცივი ფერები არის წყლის და ყინულისფერი და ასევე სხვადასხვა ემოციას იწვევენ ადამიანში და როცა ფერების პალიტრას ვადგენთ ხოლმე, უმჯობესია რომ ზუსტად გავითვალისწინოთ და ჰარმონიულად გადავანაწილოთ, რამდენ თბილ ფერს ვიყენებთ და რამდენ ცივ ფერს ვიყენებთ, იმიტომ რომ შეიძლება სხვადასხვანაირი ემოცია გამოიწვიოთ ადამიანში ამის გაუთვალისწინებლობით, თქვათ, ან ცუდი გათვალისწინებით მივაღწევთ იმ შედეგს, რაც ჩვენ გვინდა. ფერები როგორც განსხვავდებიან ერთმანეთისგან ტონალობით და მას ყველა ვხედავთ ფერების ბორბალზე, სხვადასხვა ტონია: ყვითელი, მწვანე, ყვითელი, მწვანე, წითელი, იასამნისფერი და ასე შემდეგ. ასევე განსხვავდება ფერები ერთმანეთისგან სიღიარით, სიკაშკაშით, ტონით და სიმაძღვით, ანუ გაჯერებით. ამის მაგალითი არის აგერ გვერდზე მოცემული, ეს არის გაღიავება, რომელიც ხდება თეთრის ტონალობის დამატების ხარჯზე. შემდეგი არის დამუქება, რომელიც ხდება შავის ტონალობის შემოტანის ხარჯზე ფერში და ეს არის უკვე მესამე, არის უკვე ტონის შეცვლის მაგალითი, რომელიც ესე ხდება, რომ აი მაგალითად თუ წითელზე ვდგავართ, აი აქ გააჩნია, რომელი ფერისკენ გადავიხრებით, უფრო სტაფილოსფერისკენ თუ იასამნისფერისკენ, ასე იცვლება ტონალობა და ანუ სხვა შემოდის თავისი ინტენსივობით და ცვლის ტონს. სიმაძღვრეზე რომ ვამბობ და გაჯერებულობაზე, ეს ხდება, ანუ ერთი და იგივე ტონი შეიძლება განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან რამდნად სავსეა, ესე რა ვთქვათ, თვითონ ტონალობა. ფერთა ჰარმონიის თეორიაზე რომ ვამბობთ, უფრო გულისხმობთ ხოლმე აი ამ 6 ჩამონათვალს, ფერების ბორბლები რომ გვიხატიეს 6 ცალი და მე მომყვები და პირველიდან აგიხსნით მაგალითად, ან კარგი არის ხოლმე რომ გავითვალისწინოთ თუნდაც ისედაც და დამწყებები როცა ვართ იმ დროსაც, იმიტომ რომ გვეუბნება ვთქვათ რა შემთხვევაში ვიყენებთ კონტრასტულ ფერებს, რა შემთხვევაში ვიყენებთ ტეტრადულ ფერებს და რა შემთხვევაში ვიყენებთ ასე შემდეგ ვთქვათ ანალოგიურ ფერებს. პირველი რაც არის მოცემული კონტრასტული ფერები, ისიც წითელი და მწვანე მაგალითად, მაგრამ როგორც აირჩევა ეს კონტრასტული ფერები, არის ის, რომ ამ ფერების ბორბალზე უნდა იდგეს ერთმანეთის საპირისპიროდ და ეს გამოდის, რომ კონტრასტულ ფერებს ვირჩევთ. რჩევა, რაც შემიძლია მოგცეთ კონტრასტულ ფერებთან დაკავშირებით, თუ გვინდა რომ გამოვიყენოთ, არის ის, რომ ერთად დადების დროს შესაძლებელია, რომ საკმაოდ ძლიერი ვიზუალი მივიღოთ და ამიტომ ფრთხილად უნდა ვიყოთ, როცა მასიური ობიექტებისთვის ვიყენებთ. მაგრამ კარგია ხოლმე ხაზის გასასმელად, თუ გჭირდება რაღაც პატარა ხაზი გაუსვათ, აქ გამოყენება კონტრასტული ფერების ეფექტურია ხოლმე, მაგრამ არ ნიშნავს ეს იმას, რომ ტექსტში მომგებიანი იქნება. ტექსტში უმჯობესია, რომ თავიდან ავირიდოთ ხოლმე კონტრასტული ფერების გამოყენება. შემდგომ არის ანალოგიური ფერები, რომელიც გვხვდება უფრო ბუნებაში და როგორც ყოველთვის, ანუ ჰარმონიულია ბუნებიდან აღებული ფერები. ხო, გვხვდება ბუნებაში და მთავარი რაც არის ამ ფერების გამოყენების დროს, ну, რა თქმა უნდა, უფრო ჰარმონიულ ვიზუალს გვაძლევს, ვიდრე კონტრასტული ფერების, უფრო ძლიერი ვიზუალის მისაღებად არის, მაგრამ რაც უნდა გავითვალისწინოთ, არის ის, რომ საკმარისი კონტრასტი ავიღოთ თვითონ ჰარმონიულ ფერებში, იმიტომ რომ ერთმანეთში არ უნდა ირეოდეს და გადადი, ანუ თვალისთვის გასარჩევი უნდა იყოს, როცა ან ცისფერი მწვანე და ცოტა ყვითლისკენ გადასულ მწვანეს როცა ვიღებ. ამის გამოყენება მაგალითად ხო, ანუ რჩევა რაც არის ესეთი, რომ ერთი უმჯობესია ავიღოთ დომინანტ ფერად, შემდეგი ავიღოთ თქვა დამხმარე და მესამე რაც იქნება ავიღოთ ის აქცენტის
გაკეთების როს და აქცენტის ფერი რაცაც ნიშნავს არის ის რომ აი მაგალითად არ ვიყენებთ მასიური ფორმებისთვის არც ამას უბრალოდ პატარა რაღაცისთვის ხაზის გასმა რო გვინდათ იქნება ეს თქვათ აიკონი ღილაკი თუ ასე შემდეგ ვიყენებთ ხოლმე იმ მესამე დამატებით ფერს. შემდეგი არის ტეტრადული ფერების წყობა, რომელიც არის ამ ფერების ბორბალზე სამკუთხედზე სწორად გადანაწილებული ფერების წყობა და რაღაცნაირად ესეც ისეთივე ძლიერ ვიზუალს გვაძლევს, როგორც კონტრასტული ფერების აღება. ხოლო შევამჩნევთ, რომ აქ საშუალება აქვს ორი ფერის გამოყენების, შემდეგ სამი ფერი შემოდის და ტეტრადულში წყდება სამი ფერის ერთობლიობა, რაც შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. აქ რაც არის, თქვა ცირჩევა არის, რომ სწორად ავარჩიოთ ეს კონტრასტული ფერები ერთად გამოყენების დროს და ერთ-ერთს მივცეთ საშუალება, რომ იყოს დომინანტური ფერი და მეორე დამხმარე ფერი, ესე რომ ვთქვა. მესამე შეიძლება ისევ აქცენტისთვის გამოგვადგეს. შემდეგი ისევ არის ან ვიადული შეიძლება დაუძახოთ, მაგრამ არის კონტრასტული ფერები ხოლმე მეორე მხარეს, ან სანეს მეორე მხარეს დგას გაყოფილი კონტრასტული ფერები, არ არის წითელი აღებული და არის მის მარცხნივ და მარჯვნივ მდებარე ფერები შემოტანილი. და ვეძახით ხოლმე გაყოფილ კონტრასტულ ფერების პალიტრას. მაგალითად, ეს არის დამწყები დიზაინერებისთვის საუკეთესო არჩევანი. იმიტომ რომ ძალიან ცოტა საშუალებას გიტოვებს, რომ რამე შეგეშალოს ან რამე აურიო. მაგალითად, ანუ ხშირად ვიყენებთ ხოლმე, იმიტომ რომ თვითონ განსხვავება ისეთი, ესეც მსგავსია და უმჯობესია, რომ გამოვიყენოთ ხოლმე მაგალითად ერთი წამოწიოთ ხოლმე წინ, რომ ძალიან ერთმანეთში არ გადაგვივიდეს და სამივე ფერმა ცალ-ცალკე არ იყვიროს. ერთი წამოწიოთ ხოლმე წინ, დომინანტურ ფერს ამას უწოდებთ, რომ ანუ იყოს უფრო წინ წამოწეული და დანარჩენები იყოს დამხმარე. შემდეგ მოდის უკვე ტეტრადული ფერები. ტეტრადული ფერები ნიშნავს, რომ ოთხკუთხედზეა გადანაწილებული და ორი მაგალითი გვაქვს ამისთვის მოცემული. ერთი არის უკვე კვადრატზე გადანაწილებული, რაც ნიშნავს, რომ ფერების ბორბალზე არის გადანაწილებული სწორად. ანუ ერთმანეთს მოპირისპირედ. ამას თუ დავაკვირდებით, დავინახავთ, რომ არის ერთი კონტრასტული ფერების წყობა და მეორე კონტრასტული ფერების წყობა. რაღაც წყვილია აღებული, მაგრამ იმ შედეგს ვიღებთ, რომ აქ ოთხი ფერის ჩაშლა გვეძლევა, იქ იყო, ვთქვათ, ორი ფერის ჩაშლა. როცა ოთხი ფერის ჩაშლა გვაქვს მოცემული, რთულია ესა რა ვთქვათ, არაგვერიოს ერთმანეთში ან რაღაც ვიზუალში არავურიოთ. ამიტომ აქაც უმჯობესია ხოლმე, რომ ერთ-ერთი ავირჩიოთ და მას მივცეთ დომინირების საშუალება. ასევე უმჯობესია გაყოფილი ფერების ბორბალი გაჩვენეთ უკვე საით იყო, თქვა, თბილი ფერები, საით იყო ცივი ფერები. უმჯობესია ხოლმე, რომ ეს გავითვალისწინოთ და რაღაც ჰარმონიულად ავიღოთ, ცივი ფერებიც გქონდეს შემოტანილი და თბილი ფერებიც ისე გქონდეს შემოტანილი, რომ ერთმანეთს აბალანსებდეს საბოლოოდ. მეექვსე რაც არის, ესეც იგივენაირია, ანუ გამოყენების რჩევებიც იგივენაირია, ანუ ერთი ავირჩიოთ აქედან და რაღაც დომინირების საშუალება მივცეთ, გავაკეთოთ ისე, რომ თბილი ფერები და ცივი ფერები ჰარმონიულად იყოს ერთმანეთთან არჩეული. და ერთ-ერთი განსხვავება ის არის, რომ ანუ აქაც იგივენაირად არის კონტრასტული ფერები აღებული, ერთი წყვილი და კონტრასტული ფერების მეორე წყვილი. ეს რჩევები შეგვიძლია ხოლმე, რომ მაგალითად თუ ოთხფერიანი პალიტრა გვინდა გავითვალისწინოთ, თუ სამფერიანი პალიტრა გვინდა, ეს გავითვალისწინოთ, გააჩნია რა შედეგის მიღება გვინდა, ანუ თუ გვინდა რომ ძლიერი ვიზუალი იყოს, უფრო კონტრასტული ფერების გამოყენებაზე გადავდივართ, თუ გვინდა რომ ჰარმონიული ვიზუალი მივიღოთ, უფრო ეს მსგავსი ფერების გამოყენებაზე გადავდივართ, თუ გვინდა რომ მეტი ჩაშლა გქონდეს ფერის, ვიყენებთ უკვე ტეტრადულ ფერების მოცემულობას. აქაც შეიძლება ცოტა დამაბნეველი იყოს, რა შემთხვევაში გაღიავება, დამუქება, ტონის შეცვლა და სიმაღლის დაკლება ხდება, მაგრამ რეალურად აი აქ გაჩვენებთ ახლა color picker-ში. ანუ ესეთი ვიზუალი ხდება, რომ შევდივართ და ეს არის რაც ტონს ცვლის აქ. მაგალითად, ციფრიდან შეგვიძლია წავიდეთ ნებისმიერი ფერისკენ.
ეს არის მაქსიმალური სიმუქე ფერის, რაც შეგვიძლია რომ ავიღოთ და რა თქმა უნდა შავი შთაბეჭდილებას ტოვებს და ეს არის მაქსიმალურად ღია ფერი, რაც შეგვიძლია რომ ავიღოთ იქითკენ მარცხენა მაღალ კუთხეში. და ეს არის ანუ ყველაზე ღია ფერი, რომელიც საბოლოოდ ტოვებს თეთრი შთაბეჭდილებას. სიმაღლის დაკლებაზე რომ ვლაპარაკობ, ანუ შეიძლება რომ ეს ყველაზე კაშკაშა ამ კუთხეში ყველაზე კაშკაშა ფერი იქნება. შემდეგ მოხდება თქვა დამუქება, ანუ სიკაშკაშის დაკლება მოხდება, გაღიავება, ანუ თეთრის ხარჯზე შემოდის უფრო ღია ტონალობები და ასევე სიმაღლის დაკლებაც შეიძლება რომ აიქიდან არჩეული რომელიმე ფერი არ იყოს იმდნად კაშკაშა და გამოდის რომ არ ექნება ის სიმაღლე თქვა რაც აი ამ უკიდურეს წითელ ფერს. დავინახოთ რომ მაგალითად color picker-ის შემთხვევაში გვაქვს აქ რაღაც ჩაშლები. ამების არჩევა არ გინდათ ხოლმე, იმიტომ რომ დამაბნეველია, უბრალოდ ერთი და იგივე ფერია, უბრალოდ სხვადასხვანაირ ჩაშლას აკეთებს. H-ზე ვიდგეთ ხოლმე და H-ში მაინც მოგცეს იმის საშუალებას, რომ ნებისმიერი ტონალობა ავირჩიოთ. ამ ძახილის ნიშანზე ვთქვით, რომ ნიშნავს იმას, რომ არ დაიბეჭდება ეს ფერი და ანუ წმიქში უნჯობესია ძახილის ნიშანს დავაწყეთ ხოლმე და თვითონ გადაგვაგდებს ისეთ ფერზე, რომელიც უკვე ბეჭდადია და შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ, ანუ არ არის ძალიან კაშკაშა ან ძალიან ღია, რომ ის პრინტერმა ვერ დაბეჭდოს და სმიკის პალიტრაში არ გვქონდეს მაგალითად. დანარჩენი რაც ხდება აქ, რომ აი ნებისმიერი ფერის ცვლილების დროს აქ რომ დავაკვირდეთ, იცვლება კოდი რაღაც, რომელიც ყველა ფერს აქვს უნიკალური კოდი და არ ვიმახსოვრებთ ამ რაღაც კოდს, იმიტომ რომ 6 რაღაცისგან შედგება, მაგალითად დეტალისგან, რომელიც შეიძლება იყოს ან რიცხვი ან კონკრეტული ასო. რაც შეგვიძლია რომ დავიმახსოვროთ არის ის, რომ აი ყველაზე დაბლა რომ მომნიშნე არის 6-0 და აღნიშნავს შავ ფერს. აქეთკენაც რომ წამოვიდეთ, რეალურად ეს შავი ფერია, ისევ დაგხვდება 6-0-იანი და ესეც იქნება შავი ფერი. და კიდევ გვაქვს ანუ თეთრის 6 F-ი და აი ეს ორი შეგვიძლია დავიმახსოვროთ, რომ 6-0 არის შავი, რადიკალური შავი და 6 F-ი არის რადიკალური თეთრი. იმიტომ რომ შეიძლება ესეთი შეცდომა მოგვივიდეს, რომ რადიკალური თეთრი საღება მიდოდეს მაგალითად და სადღაც თვალმა ვერ გაარჩიოს რეალურად ნამდვილი თეთრია თუ სადღაც სკენ რაღაც ტონალობისკენ იხრება. ამ შემთხვევაში როცა შევამოწმებით კოდს თვითონ ფერის და მივხვდებით, რომ აქ 6 F-ი არ არის მოცემული, შეგვიძლია ხოლმე რომ გადავნიშნოთ, ახლა როგორც მე ვაკეთებ, ჩვეულებრივ კლიკით გადავნიშნავთ ამ ფერებს და 6 F-ი შეგვიძლია რომ თვითონ მიუთითოთ და დავინახავთ, რომ აი ბოლოს თეთრზე გადახტება ეს რაღაც რაც აღნიშნავს ხოლმე სად არის რომელი ფერი გვაქვს არჩეული, გადახტება თეთრზე და ვიცით, რომ ეს არის უკვე ის თეთრი, რომელიც გვინდა რომ გამოვიყენოთ, ანუ რადიკალური თეთრი. შემდეგ აქ დათანხმება როგორ ხდება. ნახე და რატომაც განვიხილე ეს მაგალითად კოდი ფერების, რომ ყოველას უნიკალური აქ გადასვლის დროს ვამჩნევთ, რომ თუნდაც ტონალობის ცვლილების დროს ყველა სხვადასხვა რაღაც მონაცემი ეწერება აქ, რატოც განვიხილე არის ის, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ, ესე რომ ვთქვათ, როგორც გრიდისთვის ვისწავლოთ გრიდის კალკულატორის საიტი და მის გამოყენება და ჩამოტვირთვა ამ გრიდის, ასევე ფერების შემთხვევაში გვაქვს ესეთი საიტი, ეს Adobe-ს საიტი, არ არის პროგრამა და დაყენება არ ჭირდება, ჩვეულებრივ შეგვიძლია რომ შევიდეთ და აი როცა რაღაც პალიტრის არჩევა გვინდა ხოლმე, დღეს უნდა გავიაროთ როგორ ხდება პალიტრის შედგენა, იმიტომ რომ ვიზუალის ერთი მაგალითად პოსტერის კეთების დროს, როცა რამოდენიმე ადგილას მიწევს წითელი ფერის გამოყენება, უაზრობა იქნება და არაეფექტური ყოველთვის ახლიდან რომ შევიდე და წითელი ყოველთვის ესე ხელით რომ ავირჩიო, იმიტომ რომ მაინც ავცდებით ერთმანეთს. ასე რომ საჭიროა ხოლმე რომ ერთ ფერს, რომელსაც ვიყენებთ, დავიმახსოვროთ და ის ვიმეოროთ შემდეგ ობიექტებში, ესე რომ ვთქვათ, რომ ანუ ისიც თუ წითელი უნდა იყოს, მაშინ უმჯობესია იყოს ზუსტად იგივე წითელი, რაც ავირჩით. ამიტომ გვჭირდება ხოლმე რომ პალიტრა გავაკეთოთ და შემდეგ color picker-ით და hydrofertulit იქიდან ავიღოთ ხოლმე ფერი. ეს საიტი შეგვიძლია რომ ყველამ ახლა ჩავწეროთ და მოუძებნოთ. ზუსტ მისამართს გეტყვით. ანუ color.adobe.com რო კომზე რო გადავიდეთ ყველა.
ამას გამორთავ. და ანუ მე განვიხილე იქ ანალოგიური ფერები, კონტრასტული ფერები, რაღაც ტრიადული ფერები და ასე შემდეგ. რისი დაახლოებითი ჩაშლაც ხდება, აი აქ ანალოგიურია, მონოქრომატულია, ტრიადულია, კონტრასტულია და ასე შემდეგ. ხო, აქ შეიდებიც ხდება და კომპაუნდ ფერებიც ხდება. რაც ყველაფერი უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ ამით ვადგენთ ხოლმე პაიტრას და ძალიან გვეხმარება, რომ საბოლოოდ ვიზუალი გამოვიდეს რაღაც კონკრეტულ პაიტრას მორგებული და არა 16 ფერის გამოყენება გამომივიდეს ან რაღაც ესეთი. პირველი რაც უნდა ვთქვა არის ის, რომ ანუ აქედან გადანიშნა შემიძლია, ანალოგიურზე ხდება პირველად მონიშნა, ანუ create-ზე უნდა ვიდგეთ, აქ გათეთრებულია რომელზე ვდგავარ. create-ზე უნდა ვიდგეთ, ანალოგიური ხდება მონიშნული და ზუსტად რაც ვილაპარაკე, რომ ერთ მხარეს და ერთ ტონალობაში რაც არის ის არის მეთქი ანალოგიური, ახაც ეს ყველა პატარა ესე რა ვთქვათ, მრგვალი მონიშნები ხდება ერთ მხარეს და თავარი რაც არის, რაშიც მე კოდს ვცვლი, აი აქ დაუშვათ არის შავად მონიშნული, ანიშნავს იმას, რომ ესე რომ დამხდება, ესე შემიძლია, რომ ანუ არ შემიძლია, რომ გადავაადგილო. პირველი რაც არის, არის ის, რომ მაგალითად ვიცი, ამ ფერს ვიყენებ აუცილებლად, I am persuaded about Slovlad, ასეთ წითელს და მინდა ამ Adobe site-მა შემოთავაზოს ფერები, რომელსაც ჰარმონიულად შეუხამებ ამას თუნდაც მონოქრომატულის დროს. მონოქრომატული ნიშნავს ერთი ფერის ჩაშლას, ანუ ტონალობა არ იცვლება, წითელი რჩება წითლად, უბრალოდ ამის შეიდების ჩაშლებია ხოლმე მონოქრომატულში და აქრომატული ფერები არის უკვე grayscales, რასაც ვეძახით, ანუ შავიდან თეთრამდე. ისიც რა ვიცით, რომ თვითონ ტერმინი თუ შეგვთა სადღაც, მონოქრომატული ერთი ტონალობაა და აქრომატული არის აი თვითონ ფერის გარეშე სინათლის ფერებს, რასაც ვეძახით, grayscale-ზე შავიდან თეთრამდე. ეს როგორც შემიძლია რომ გადავნიშნო და ჩავწერო ნებისმიერი ფერი მეთქი, რა ვთქვი, რომ აი თეთრი როგორც მივიღეთ F-ების ჩაწერით, ასევე შემიძლია რომ დავაკოპირო მარჯვენა კლიკით, ჩამიგდებს ეს რაღაცა, სადაც cut paste და ასე შემდეგ ჩამონათვალია, აქ მოძებნით copy-ს და დაკოპირების შემთხვევაში გადავდივარ უკვე Adobe-ს საიტზე. აი აქ მოცემულია 6 ფერის ჩაშლა და 6-ვე ფერის დაბლა არის მოცემული კონკრეტული კოდი ფერის. აქაც შემიძლია მონიშნა ამის და ისო მარჯვენა კლიკით paste-ით შემიძლია სხვა კოდი ჩავსვა. დავინახოთ რომ შეიცვალა, ანუ ეს თავარი რაც არის ცენტრში, წითლად შეიცვალა, ის ფერი მივიღეთ ზუსტად რაც მქონდა color picker-ში არჩეული. აი აგე რა ფერიც არის new-ში და რა კოდიც წერიათ, დავაკოპირებ ამ კოდს და გადმოვიტან საიტზე, მიიღება ზუსტად იგივე ტონალობა და მისი ჩაშლები. რეალურად ახლა არჩეული გვაქვს ანალოგიური და რაც შემიძლია რომ გავაკეთო, არ ვეხებით აი ეს ცენტრალური რომელიც არის, იმიტომ რომ თქვით რომ ეს კონკრეტული კოდით წამოვიღეთ და დავტოვოთ, რა ფერები ფოტოდ შევიტანო და ასე შემიძლია აქედან ვერცვალო, იმ მაგალითად თუ ავიღე იქიდან წითელი და ვფიქრობ რომ არ მომეწონა, მე აქედანაც შემიძლია რომ შევცვალო ხოლმე, მაგალითად აი ესე მოუმატო რაღაც სიმწვანისკენ წავიყვანო და ყველაფერი მიყვება ერთმანეთს, ანუ მაღლა მოძრაობენ აი ეს აგნიშნ ფერის აგნიშნელი მონიშნებით. ანალოგიურზე ხდება ეს, ახლა მონოქრომატულზე რო გადავიდეთ, როგორც ვთქვი, მონოქრომატულში არსებობს მხოლოდ ერთი ტონალობა, ერთი ფერი და მისი ჩაშლები შეიძლება და ანუ ერთი ფერი მაქვს აღებული, ან შეიძლება იყოს უფრო მუქები და უფრო ღიები გვერდზე ჩაწყობილი და ამასაც თავისთავად დაბლა აქვს ზუსტად იგივენაირი ჩაშლა, ეს არის ცვლება. ერთადერთი რაც შეიძლება რომ აქ გასათვალისწინებელი გქონდეს არის ის, რომ color mode-ი გვაქვს ჩამოსაშლელი და მე რა იქნება სმიკი და ლაბი და ასე შემდეგ. აქედან შეიძლება ხოლმე RGB-ზე ვიდგეთ ან სმიკზე ვიდგეთ, გააჩნია რა გჭირდება. RGB-ზე დარჩები ამ შემთხვევაში არ გადავნიშნავ. მონოქრომატული ტრიადაზე გადასვლის დროს ASM იჩვენებს ზუსტად სამკუთხედად, როგორც თქვი, სამკუთხედად გადანაწილებულ ფერებს. რა თქმა უნდა, აქედან შემიძლია ცვლილება, მაგრამ აქ ის აღარ ხერხდება, რომ ერთი ეს მთავარი ერთ კონკრეტულ ადგილას დაჯდეს. ესე აგვირჩევ აქედან და მე შემიძლია ჩავლავირება. კომპლიმენტარში, ანუ კონტრასტულში სხვანაირ ჩაშლებს მიყრის, მე კომპაუნდში სხვანაირ ჩაშლებს მიყრის და შეიდებში უკვე შეიდებს მიყრის ერთი ფერის.
ესე გამოვიყენებთ ხოლმე Adobe Color-ს და მე როგორც ვიქცევი ხოლმე screen-ის მაგივრად მიმაქვს კოდებით, ანუ ნებისმიერი შემიძლია რა აქეთან მოვნიშნო. Да и сам марჯვენა кликит, копит, გადავიტანო უკვე Photoshop-ში და ჩავწერო. აი აქ. ამის გარეშე. Да, რა დავითანხმები, აქ დავინახავ, რომ შეიცვალა იგივე ფერით, რაც მე წამოვიღე Adobe-ს ფერების საიტიდან. На амис линкс ჩაგიგდებთ აუცილებლად, რომ აი თქვენს ასე რომ გამოიყენეთ, იმიტომ რომ დავალებაშიც დაგჭირდებათ და აი გამოყენებაში უკეთესად მიხვდებით და გაიგებთ როგორ მუშაობს ეს საიტი. მე რა უკვე მოდის ჩაშლები, ესეც უნდა ვიცოდეთ, რომ აი მაგალითად ლოგოში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფერს და ძალიან ბევრი რაღაც თქმა შეუძლია, როგორია მაგალითად შენი კომპანია, ხო? ფერს შეუძლია ამის განსაზღვრა, ასევე როგორც ფორმას და იქ შეტანილ ელემენტებს. ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ხოლმე ფერსაც, ამიტომ ყველა აქ ფერის ჩაშლები, რაც გვაქვს ჩამოთვლილი, ყველგან მაგალითად არის მოყვანილი, რომელ ლოგოებშია გამოყენებული მაგალითად წითელი ფერი, ახლა რაზეც ვთქვევარ, ხო? აქეთკენ მე გვერდზე არის სიღარიბი, ანუ რამდენმა პროცენტმა დაასახელა ღარიბულ ფერად, წითელი 9%-ია, ბევრი არც იქნებოდა, იმიტომ რომ ხშირად გამოიყენება, იმიტომ რომ არის რაღაც თავგადასავლების მოყვარული ხალხისთვის და ენერგეტიკულია, ესე რომ ვთქვა და იყენებენ, ნუ კოკა-კოლის წითელი ყველამ ვიცით, რომ სტამბაშიც კი ცალკე ვამბობთ, რომ აი ვეუბნებით რომ კოკა-კოლის წითელი გვინდა, რომ იმდად განსხვავებულია, ესე რომ ვთქვა. განაჩენი ამ ფერებს იყენებენ, როგორც არის Target-ი, Levi's, XX და ასე შემდეგ, აგერ არის ჩამონათვალი H&M-ი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ანუ შეუძლია გამოიწვიოს, როგორც აქ არის მოცემული მაგალითად დადებითი, ასე უარყოფითი ემოციები, შეუძლია შექმნას სასწრაფოობის ეფექტი, რომელიც გამოყენება, ანუ გაყიდვებისთვის გამოიყენება ხოლმე, რომ შეიქმნას ეს ეფექტი, აღძრავს მადას, მადას ასევე აღძრავს სტაფილოსფერიც. და ანუ სტრაფიკების ობიექტები იყენება ხოლმე, თუ დავაკვირდებით ნებისმიერს, ასე აქტიურად გამოიყენება წითელი ფერი იქით. ასევე ასტრაფებს გულისხმობს და სპორტული მანქანების და სწრაფი მანქანების რეკლამირების ბაში ან ლოგოებში გამოიყენება ხოლმე წითელი. Adobe წითელს იყენებს, აგარ რასაც ჩვენ მოვიხმართ. შემდეგი არის სტაფილოსფერი ფერი, რომელიც წითლისგან განსხვავებით 26%-მა დაასახელა როგორც ღარიბული ფერი, ან გამოკითხვა იყო როგორც კაცებში, ასევე ქალებში, აგარ წელია სტატისტიკები პროცენტულად მოცემული, ვთქვათ, ან რამდენმა პროცენტმა დაასახელა ღარიბულ ფერად. დანარჩენი რაც არის რა, ანუ იყენებენ ისეთი კომპანიები, როგორც მაგალითად Mastercard-ი ან Amazon და ასე შემდეგ, ხო? მოცემული რაც არის, არის რა თქმა უნდა შემოდგომასთან დაკავშირებული და თუ მაგალითად რაღაც კონკრეტული დაუშვათ ტანსაცმლის ხაზი ან ასე შემდეგ, ან ტანსაცმლის ხაზის რეკლამირება ხდება ხოლმე შემოდგომის ფარგლებში და პიარი ხდება იმ ფარგლებში, ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე Staples Papers, იმიტომ რომ ასოციაციურად შემოდგომაზე მიდის, როცა მიდის გონება, როცა სტაფილოსფერს უყურებ. ასევე ითვლება, რომ ქმნის სიხარულის ემოციას და ასევე დადებით ემოციებს. ასოცირდება ბევრისთვის შემოდგომასთან და ხო, რატომღაც ღარიბულ ფერად დაასახელა გამოკითხების უმრავლესობა. შემდეგ უნდა განვიხილოთ ყვითელი, რომელსაც სიმყარისთვის ხშირად ჭირდება ხოლმე ძლიერ ფერთან ერთად გამოყენება, როგორც არის შავი და შავის თვითონ რამე სხვა ფერთან ერთად ისეთ ფერთან, როგორც არის ყვითელი გამოყენება, განსხვავებულ ეფექტს ძენს ხოლმე თითოეული კომპანიის ლოგოს. და ამ ხერხს მიმართავენ ისეთი კომპანიები, როგორც არის Ketty, Nikoni და ასე შემდეგ, აი MDB და Magnolia-ცი, შავს არ იყენებს, მაგრამ ყვითელს იყენებს. DHL-ი და ასე შემდეგ მიმართავენ ამ ხერხს, ანუ ყვითელს ვიყენებთ ისეთ ფერთან ერთად, რაღაც აქცენტის ფერთან ერთად, ძლიერ ფერთან ერთად და ვიღებთ საკმაოდ დახვეწილ ვიზუალს. ну, ახლა ახალგაზრდობის სიხარულის და მზის სიმბოლოდ ითვლება ყვითელი ფერი და მაგერ უკეთესი ეფექტის მისაღებად ვიყენებთ ხოლმე ცოტა ძლიერ ფერებთან ერთად.
მწვანე რა თქმა უნდა ბუნებასთან არის ასოცირებული და რაღაც ბუნებრიობასთან, ჯანმრთელობასთან და ასე შემდეგ, ამიტომ იყენებენ ხოლმე რაღაც მედიკამენტებში და იმის რეკლამებში ან ასე შემდეგ, რაც ჯანმრთელობასთან ასოცირდება, ასე ბუნებასთან რაც ასოცირდება იმასთანაც ვიყენებთ ხოლმე, იყენებს Android-ი, BP და ასე შემდეგ კომპანიები მწვანე ფერს, რა თქმა უნდა Animal Planet-იც, იმიტომ რომ ყველაზე ესეთი ფერი რამაც შეიძლება რომ ბუნებაზე და ცხოველებსგან ბუნებისკენ წაგვიყვანოს, რა თქმა უნდა, იცხება მწვანე, იმიტომ რომ ყველაზე ახლოს ბუნებასთან დგას მწვანე. აქ არის შეიდების, თინთების და ტონების ჩაშლა. ხო, ანუ ლურჯი Facebook-საც იმიტომ არჩეული, რომ რაღაც ემოციებს არიწევს და თვალისთვის გამაღიზიანებელი არ არის, მაგრამ მწვანეს უფრო აქვს ის ეფექტი, რომ თვალი დაამშვიდოს. რა თქმა უნდა, გააჩნია ადამიანის ემოციურ ფონსაც, იმიტომ რომ შეიძლება სულ არ იყოს შენთვის იმის აღნიშნული მწვანე, თუნდაც ყვითელი ან ლურჯი, რაც არის ზოგადად სტატისტიკურად მიჩნეული, შეიძლება ლურჯი გაღიზიანებდეს. ანუ გააჩნია ადამიანის ემოციურ ფონსაც. ხო, ანუ ბანკებში, საფონდო ბირჟებზე და ასე შემდეგ მწვანე პოპულარულია და ესეც 16%-მა დაასახელა ისე როგორც ხარიბული ფერი. ლურჯის განხილვისთვის, აგა პირველ მაგალითადაც Facebook-ი გქოქს მოცემული და აქ და ვამბობთ, რომ არის ესეთი ფერი, რომელიც თითქმის არაფერ ემოციას არიწევს და არ არის დამღრელი, მაგრამ პირდაპირ ასე თქვაც არ შეიძლება, რომ ემოციებს არიწევს, რადგან აი რაღაც შეგიძლია რომ ენდო არ მოგატყუებს და ასე შემდეგ მაინც იწევს რაღაც კონკრეტულ დამოკიდებულებებს ხალხში. რაღაც სოციალურია, შეგიძლია ენდო, იმიტომ რომ ლოიალურია და ასე შემდეგ. ან გულახდილით, როგორც შეიძლება რომ ეწოდოს. ну დამამშვიდებელი ეფექტი ამასაც აქვს, თორე თქვით, რატოც იყენებენ სოციალურ ქსელში, რომელსაც თითქმის მოвихმართ, არ ვიცი, შეიძლება 12 საათის განმავლობაში, ერთი დღის განმავლობაში, ანუ ერთი დღის განმავლობაში 12 საათი შეიძლება მოიხმარდეთ Facebook-ს და გამოყენებულია ლურჯი ფერი, იმიტომ რომ არ არის განსაზღვრული Facebook-ს რა ანუ რა ასაკიდან რა ასაკამდე მოიხმარს ადამიანი და ყველასთვის უნდა იყოს მისაღები. ღარიბულ ფერად არ დაუსახელებიათ, ანუ სულ 1%-მა ერთია, ასე რომ ვთქვათ, როგორც ღარიბული ფერი იყენებენ ისეთი კომპანიები, როგორც არის Samsung, Nivea და ასე შემდეგ. იასამნის ფერი ცოტა ესეთი ფერია, ანუ იასამნის ფერის მუქ ტონალობას იყენებენ ხოლმე აი ქალის რაღაც მაკიაჟებისთვის, ან უფრო დედრობით სქეს რაც ეხება ისეთი პროდუქტების რეკლამირებაში, მაგრამ არნიშნავს, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება გამოყენება, რადგან ისტორიულად იასამნის ფერი ასოცირდება უპირატესობასთან, სიმდიდრესთან და ასე შემდეგ. ამიტომ შეიძლება სხვა რაღაცებშიც, მაგალითად FedEx-ი, შეიძლება სხვა რაღაცებშიც ძალიან აქ აქტიურად შეხვდეს, რომ მაგალითად იყენებენ. ღარიბულ ფერად 80%-მა დაასახელა და რაღაც მგრძნობიარე ადამიანი რო იყოს, ესე დახასიათდებოდა როგორც აი მგრძნობიარე და გამგები და ასე შემდეგ, აი აქ მითითებული გვაქვს. ამის ლინკსაც ჩაგდებთ, წინაზე PDF-ები არ ჩამიყრია და გადახედეთ ხოლმე, მაგალითად ფერსანა მაირჩევთ, რეალურად რის თქმა შეიძლება რომ შეძლოს იმ ფერს. ვარდისფერიც რაღაც ესეთი ფერია, რა უფრო ქალების პროდუქტების ხაზისთვის იყენებენ ხოლმე და ვიქტორია სეკრეტიზე ასოცირდება, ხო, მაგალითად უმეტესობისთვის, მიუხედავად იმისა, რომ იყენებენ ისეთი კომპანიები, როგორც ჩაოლური ინდიზაინია და არნიშნავს იმას, რომ მაინც და მაინც ქალების ხაზისთვის უნდა გამოვიყენოთ, ესე რომ ვთქვათ. იმიტომ რომ აი კომფორტული ფერია და იმასთან ასოცირდება და თუ ესეთი შედეგის მიღწევა გვინდა, რომ ჩვენი კომპანია ან პროექტი, რასაც ვფუთავ და მუშაობ, ასოცირდება ეს რაღაც იმასთან და კომფორტულობასთან, ძალიან მარტივად შეიძლება ვარდისფრის გამოყენება შეფუთვაში ან ლოგოში ან ასე შემდეგ. ვარდისფრის შემდეგ მოდი შავი, უკვე შავი ესეთი ფერია, რომელსაც იყენებს Nike, Bossi, Puma, MTV და ასე შემდეგ საკმაოდ ბევრი კომპანია, იმიტომ რომ არის ასე რა ვთქვათ, სერიოზული, თავშდაჯერებული, ძლიერი, გადაწყვეტილებებს მარტივად იღებს და აი გავლენიანი ფერი.
ძალაუფლებასთან ფუფუნებასთან ასოცირდება, რა თქმა უნდა, და როგორც ვთქვი, შავი ფერის რაიმე ღია ფერთან გამოყენება უნიკალურობას და დახვეწილობას ძენს ჩვენს პროდუქტს. თეთრი და ვერცხლისფერი ერთად განიხილება ხოლმე, იმიტომ რომ ანუ ერთად იყენებენ, შეიძლება ხშირად თეთრი გამოყენებული იყოს ისე, ანუ იმ გაგებით, რომ თითქოს ვერცხლისფერი, ან თეთრი, ან თეთრის ტონალობები ოდნავ შავისკენ წასული, აი აქ რაც არის შეიძლება ჩაშლი ან თინთები ჩაშლი. აი აქაც უნდა მეთქვა, რომ რა თქმა უნდა შავი ცხარი ბულ ფრად დასახელდა მხოლოდ 1%-ის მიერ, თეთრი 9%-ის მიერ იყენებს ისეთი კომპანიები, როგორიც არის Adidas-ი, Zara, Apple-ი და ასე შემდეგ. ასევე როგორც აქ წერია, ანუ რაღაც ოპტიმისტთან არის დაკავშირებული და დამოუკიდებელთან. მაგრამ თეთრის ცუდად გამოყენებამ, ცუდად არასწორად გამოყენებამ შეიძლება გულგრილობის და სიზარმაცის სიმბოლოდ აქციოს, მაგალითად ის კონკრეტული პროდუქტი, რაშიც ვიყენებთ, ან ლოგო, ან ნებისმიერი რა. დანარჩენი არის უკვე ეს 4 ფერის color quizy, ამის ლინკსაც ამოვიღებ მე და ჩაგიგდებ, შეგიძლიათ რომ გაიაროთ color quizy, ითხრება აღიარებულ quiz-ად, ესე რა ვთქვათ, როგორი ტიპის ადამიანი ხარ შენ. თქვი რომ ფერი ძალიან ბევრ ამას განსაზღვრავს, ასევე ადამიანის ტიპს, როგორც ლოგოს ტიპს, ან ლოგოს ტიპი და კომპანიის ტიპის განსაზღვრა შეუძლია, ასევე 4 ტიპად იყო ადამიანი დაყოფილი რაღაც ფერების მხრივ. თავის დროზე შემდეგ ეს 4 ტიპი მოდის თანამედროვეობაშიც და საკმაოდ ბევრი ფსიქოლოგი იყენებს ესეთ კვიზებს, რომელიც არის ფერზე დაფუძნებული, იმის ამოსაცნობა თავის პაციენტი მაგალითად რამდგომარეობაშია ფსიქოლოგიურად. დანარჩენი ეს არის ვეს ანდერსონის ლინკზე გადავალ. ცნობილია როგორც, ну ჩვენ გავიარეთ უკვე კომპოზიცია, მაგრამ როგორც სიმეტრიულად იღებს ყველაფერს, ან თავის ყველა ფილმი, ვეს ანდერსონის ყველა ფილმში სიმეტრია არის პირველი, რასაც ყურადღებას აქცევს, ამის ვიდეოს ლინკებით შემიძლია ჩავყარო, სადაც უკვე ნაჩვენებია, რომ რამდენად სიმეტრიულია მისი ნამუშევრები და როგორც სიმეტრიას აქცევს ყურადღებას, ასევე ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ფერების პალიტრას. ამიტომ აქ არის მოცემული რაღაც კადრები ვეს ანდერსონის ფილმებიდან და დაბლა არის პალიტრა ჩაშლილი რეალურად, რა პალიტრა გამოიყენა ამ კადრის გადაღების დროს. და ზუსტად ამასთანავე ეს არის პალიტრა ფერების, რასაც ვიყენებთ ხოლმე შემდეგ უკვე ნამუშევრის შესრულების დროს, რაც უნდა გავაკეთოთ ახლა მაგალითად ჩვენც, რეალურად დღეს არ ავაწყობთ ახალ ვიზუალს, მაგრამ სახლში დავალებოთ, რაც გექნებათ, მინდა რომ იყოს ერთ კონკრეტულ პალიტრას მორგებული და დავალებაშიც ალბათ მითითებულია, რომ ზუსტად რამდენ ფერიანი პალიტრა უნდა გამოიყენოთ. ამ ლინკსაც ჩაგიგდებთ, ანუ რა ნახეთ, ვეს ანდერსონის ფილმებსაც შეგიძლიათ უყუროთ, როგორც ჩაგიგდეთ ის აბსტრაქცია, რო ქვია, ამის ლინკი ჩავაგდეთ Drift-თან და Behance-თან ერთად. და ვინც მაგალითად პირველ ლექციაზე არ მესწრებოდით, თქვენგან ველოდები როგორც პირველ და მეორე ლექციის დავლებას, ასევე იმებს, რომ იმას რომ უყუროთ სულ პირველ პოსტად, რაც დევს ჩვენს კლასრუმში, არის სამი ლინკი. და აი ხო, თუ დრო დამჩა, გავივლი მაგასაც და Behance-საც და Dribble-საც გადავავლებთ თვალს. ასევე Classroom-საც, ანუ სწორი მოხმარების გზასაც ვეცდები, რომ გაჩვენოთ ან ლექციაში, ან ლექციის მერე. ხო, ეს არის ვეს ანდერსონის ფერების თეორია, ეს ერთ თეორიაც არ არის, უფრო პალიტრა, როგორცაც იყენებს. ეს არის უკვე ინსტაგრამის გვერდია, მაგრამ არის ესეთი ჩაშლებიც, ხო, ჩაშლები, ფერის ჩაშლები, ან ერთმანეთთან შეხამებები, როგორ შეიძლება უამრავი ვარიანტი გვაქვს, ასე რომ თქვათ, მოცემული ფერების და შეიდების და სიმაძღვრების გათვალისწინებით და ასე შემდეგ. რაც შეგვიძლია ხოლმე პირდაპირ წამოვიღოთ, ანუ აგერ დაბლა კოდები აქვს მიწერილი ყველას.
შეგვიძლია ხოლმე რომ პირდაპირ წამოიღო, თუ მომეწონა როგორც არის შეთანხმებული ერთმანეთთან და აი 4 ფერის გამოყენება მინდა რაც დაგჭირდება თქვენ, თუ მომეწონა და ვიფიქრე რომ აი ჩემ ვიზუალში გამოვიყენებდი ამ ფერებს, ჩვენ დავაკოპირებ კოდებს და გადმოვიტან უკვე გამოვიყენებ, დავიწყებ ამ ფერების გამოყენებას. რაღაც მაგალითებს გვთავაზობს ჰარმონიული შეთანხმებების. ეს არის უკვე ამასაც გავიმე და ლინკსაც ჩაგიგდებთ მერე. ანუ როგორ ჩამოყალიბდა თვალი, იმიტომ რომ თავიდან წყლის ქვეშ ცხოვრობდნენ ეს ბაქტერიები, რომელსაც არანაირ თვალი არ ჰქონდათ, ვერაფერს ვერ აღიქვამდნენ, რომ პლანეტა იყო ბრმა, ესე რომ ვთქვათ, წყლის ქვეშ ვერც ტონალობებს არჩევდნენ და ვერც რაიმე ობიექტებს, მაგრამ მათთვის სინათლე, რომ ასულიყვნენ მაგალითად წყლის ზედა ნაწილში, შეიძლება ყოფილიყო მომაკვდინებელი, ასე და ანუ ყველას ერჩივნა, რომ ვთქვათ, დაბლა სიბნელეში ყოფნა წყლის, ან დაბლა ნაწილში ფსკერთან ახლოს. და ანუ რეალურად რაღაც პერიოდის შემდეგ ამ ქმნილებებს, ბაქტერიებს ოჯახით გაყოფით მრავლდებიან, აგერ გაუჩნდათ ლაქა, რომელიც აღიქვავდა უბრალოდ ანუ ჩრდილს და სინათლეს. ამ ბაქტერიამ, ამ ტიპის ბაქტერიამ, რომელსაც ლაქა გაუჩნდა, შეძლო გარჩევა რა პერიოდში იყო, თქვათ, წყლის ზედაპირზე და რა პერიოდში იყო ფსკერთან ახლოს. ამიტომ გადაირჩა ბუნებრივი გადარჩევით ესეთი ბაქტერიები და დარჩნენ, ანუ გადარჩნენ მხოლოდ ისინი, რომლებიც ფსკერთან ახლოს იმყოფებოდნენ. ფსკერთან ახლოს იმყოფებოდნენ და ანუ სინათლეს გაიქცნენ. აი ამ ეს იყო ის, რასაც აღიქვავდნენ რეალურად, რასაც მისი თვალი ბჭყალებში ხედავდა. და ეს არის ის ლაქა, რაც ზედ ქონდა თვალის მაგივრად. ან შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ვითარდებოდა ეს ლაქა და მათი აღქმაც ვითარდებოდა, ეგ არის დაბლა, როგორ აღიქვამდნენ, უკვე დაბლა იყვნენ და განვითარების შემთხვევაში, ანუ ამ თვალის განვითარების შემთხვევაში, რა თქმა უნდა არ შეიძლება ისე, რომ აი უცბად დაენახა რაღაც, ანუ უცბად აღექვა რაიმე ფორმა, თუნდაც ჩვენ შემდეგ წყიდან ხმელეთზე ამოსვლა რო დავიწყოთ ვიდეოს ფოლოსკენსაც არის მოცემული, რომ წყლიდან ხმელეთზე ამოსვლა რო დავიწყეთ, შეუძლებელი იყო, რომ უცბად ხმელეთისთვის მორგებული თვალი გვქონოდა, არა ყველაფერი. ხდება ისე, რომ ანუ ვითარდება იმიდან, რაც თავის დროზე იყო. ახალი ვერაფერი ვერ გვექნებოდა, ამიტომ თვალი დღემდე წყლიანია და ასე შემდეგ, რაც აი აქ ნახავთ, რომ როგორი გადაკრა აქვს მაგალითად თვალს ზემოდან, რომ დაიცვას წყლისგან. ეს არის განვითარების პერიოდი, ანუ უკვე როგორ ხედავს, სადღაც წყლის ისიც ჩანს, ანუ გადაკვეთა, სადაც უკვე ჰაერს ახება, აქაც შეძლეს, რომ თუნდაც წყლის ზედაპირზე დარჩენილიყვნენ და აი ეს არის თვალთან ერთად, რა თქმა უნდა, ისიც თვითონ ბაქტერიაც და ორგანიზმიც ვითარდებოდა, ისეთ რაღაცას აღიქვავს, უკვე რაღაც ბანებს და იმების გარჩევა შეუძლია და რეალურად აი აქ ვხედავთ, როგორ ჩაიწია თვალმა. როგორ ჩაიწია, ძალიან პატარა ვიწრო ჭრილი რჩება დასანახად რამის. მაგრამ ეს იმიტოა, რომ დაიცვას თვითონ შიგნით, აი ეს ნაწილი. იმიტომ ვიწროვდება ჭრილი, რომ დაიცვას წყლისგან. აი ეს არის გადაფარება ზუსტად ის რაღაც ნაწილი, რომელიც უწყობდა უფრო ხელს, რომ დაინახათ რამე და აი ეს არის უკვე თითქმის ყველაფერს ხედავენ, ერთ-ერთი პრობლემა რაც არის ის, რომ გვერდზე, რადგან პატარა ჭრილია დარჩენილი, გვერდზე რაღაცებს ვერ აღიქვავს და აქაც ის მომენტი იყო, რომ თუ მტაცებელი იყო და უნდა გამოყვებულიყო რაიმე თევზით, ვთქვათ, რომელსაც უფრო უკეთესად განვითარებული თვალი ჰქონდა, ის უფრო ბაძღარი რჩებოდა, ესე რომ ვთქვათ, და ისე ბუნებრივ გადარჩევასთან გვაქვს საქმე, რომ გადარჩნენ ისინი, ვისაც თვალი განუვითარდა, იმიტომ რომ შეძლეს საკვების მოპოვება და ასევე თუ არ იყო მტაცებელი და იყო ვთქვათ მსხვერპლი, ესე რომ ვთქვათ, მასაც თუ უკეთესად თვალი ჰქონდა, ანუ უკეთესად შეძლო, რომ გაქცეოდა ამ საფრთხეს და რეალურად გადარჩნენ ისინი, ვისაც თვალი უფრო სწრაფად განუვითარდა. და აი ბოლოს უკვე აი აქ
ხედავთ როგორ უკვე ჭრილი როგორ ფართოვდება თვალის ჩამოყალიბება როგორ იწყებს და დამსგავსებას რეალურ თვალთან, აი აქ ну ეს პატარავდება, ასე რომ ვთქვა და აი აქ ჭრილი იწყებს ზრდას. და რასაც აღიქვამენ, რეალურად ეს არის ჩაურები. ყველაფერი, ან ხედავს უკვე წყალში დაბლა და მე ამოდის. ხაი ეს არის როგორც აღიქვავს. და მე უკვე ამოდის წყლის მაღლა და აქ ლაპარაკია იმაზე, რომ არც ანუ არც უნდა გქონოდა მოლოდინი იმის, რომ რატომღაც თვალი შეიცვლებოდა. არა, განვითარდა იმის განაც იყო ადრე და ამიტომ რაღაცები იგივე დარჩა. ამის ლინკსაც აუცილებლად ჩამიგდებთ. და ესეც არის მაგალითები მოცემული ამ მაგალითად ფერთა შეხამების ან სხვადასხვანაირი ვიზუალის მიღება შეიძლება სხვადასხვანაირი ფერთა შეხამებით. ან შეიძლება საერთოდ შენი პალიტრაც ქონდეს. და როგორც ხელწერა, ისე ფერი იყოს რაღაც, თქვათ, შენ. ან ყველაფერს შეგეძლიათ რომ გადახედოთ, მე ამ იმას ჩავაგდებ. და ლინკებსაც ცალკე ჩავყრი. ხო, მგონი თეორიას ახლა პრაქტიკაზე. ანუ 15 წუთი, 10 წუთი ალბათ უნდა შევისვენოთ. აი, კეკრეც. ოკეი, გადავალ მაშინ პრაქტიკას. გადავალ პრაქტიკაზე, ამ ლინკებს ჩავყრი და აი ეს რაც არის მაგალითად აი ეს სიმეტრიაზეც არის იგივენაირი მაგალითები, არ მიჩვენებია კომპოზიციის და გრიდის გრიდს როცა გავდიოდით მაშინ და აქაც შეგძლიათ ნახოთ რომ მთელი ფილმი სიმეტრიულად აქვს გადაღებული. კარგი, ახლა როგორც თქვით ჩავყარე, შეგძლიათ რომ გამომყვეთ, იმიტომ რომ აქ უკვე გამზადებული მაქვს მე და ჩაყრილი ბოლო ფოტოები. სახელიც ანუ მოგივიდოდა მეილზე. პრაქტიკა მეხუთე ლექცია ფერები და არის ხუთი ფოტო. ესენი მინდა რომ გადმოწეროთ და ანუ გამომყვეთ როგორც შევძლებთ. გავხსნი მე ხუთივეს, ანუ file open და მოძებნი სად მაქვს გადმოწერილი დესკტოპზე მაქვს გადმოწერილი რომ გავხსნა. ერთი ეს ფოტოა. მეორე არის მაგალითად ეს. ეს. და всё, იყოს სამ. კარგი. ანუ ამის მორგება გასწავლეთ უკვე გარემოს მორგება, მაგრამ მაინც თუ ლეიერები არ გაქვთ, Windows-ში შევდივართ და ეს ლეიერები მონიშნული უნდა იყოს, რომ გამოაგდოს უკვე და დავინახოთ. ეს არის ლეიერები, რასაც მე გამოვიტან. ეს გამოვიტან და ჩამოვშლი. გავიარეთ რამოდენი, აი აქედან ნახევრად ცალსე ელიფსი სადაც ხატია, რაც არის ფოლდერის აიკონის გვერდზე და ფოტოაპარატს რო გავს იმ აიკონის მარჯვნივ. აი ეს პატარა ის არის აქ დავლა, ნახევრად ცალსე ელიფსი, სადაც რაზე დაჭერის დროსაც მაგალითად ჩამოვარდება ესეთი სია, სადაც არის 19 ეფექტი, ანუ
19 საშუალება ფერის შეცვლის, შეიძლება ვთქვათ, ან ეფექტის შეცვლის ჩავთვლილი და გავიარეთ აქედან მგონი 1 ან 2, ან 1 მარტო, hue saturation შევეხე მარტო, არა black and white-საც, ორი განვიხილეთ და უნდა გავიარეთ 19-ივე აქედან. ასევე უნდა გავიარეთ ფერების პალიტრის შექმნა, რისთვისაც დაგჭირდება swatch-ები. Swatch-ები ჩემთან უკვე გამოტანილია, თქვენ საიდანაც შეგეძლიათ რომ swatch-ები გამოიტანოთ, არის window და აქ სადღაც ესთან იქნება swatch-ები, რომელიც მონიშნული არ იქნება თქვენთან. აი აქ ჩემთან მონიშნულია. გამოვიტანთ swatch-ებს. და როგორც ხდება მაგალითად ახალი ფერის არჩევა, სანამ გადავალ adjustment-ებზე, ანუ adjustment-ები არის ეს 19 ჩამონათვალი აქ. აი ესენი. სანამ გადავალ მაგალითად 19-ის განხილვაზე, გასწავლეთ ფერების შემოტანას, აი აქ swatch-ების პანელში, რაც მე დავალებაში გამოგადგენთ, იმიტომ რომ 4 კონკრეტული ფერი უნდა შემოიტანოთ თქვენ მიერ არჩეული და უმჯობესი იქნება რომ რომელიმე თეორიას ექვემდებარებოდეს, რაც მე გავიარე, ანუ 4 ან იქნება ტეტრადული, ან იქნება რაღაც კვადრატზე მოთავსებული და ფერების ფორმალზე სიმეტრიულად გადანაწილებული ფერების პატ. ან შეგიძლიათ რომ გაცდეთ, უბრალოდ უმჯობესი იქნება ჩემი აზრით რომ გაითვალისწინებთ. რეალურად როგორც ხდება არის ის, რომ ეს swatch-ები გამოტანილი გვაქვს window-დან, შევდივართ color picker-ში. და ვიღებთ ნებისმიერ ფერს, რასაც ვფიქრობ, რომ გამოვიყენებ, ან აი თუ ესე არ ვირჩევ, აი აქ წერ უკვე კოდს. თუ ზუსტად ვიცი ფერი რაც უნდა გამოვიყენო. ეხლა მე რაც მინდა, ნებისმიერ ფერს ავირჩევ. Okay, დავეთანხმები, აქ შეიძლება ფერი უკვე ჩემი არჩეული ფერით. და თვითონ swatch-ების პანელში დაბლა არის, როგორც layer-ების პანელში დაბლა რამოდენიმე აიკონი გვაქვს შემოთავსებული, swatch-ების პანელში დაბლა გვაქვს სანაგვი არა და გვერდზე მოკეცილი ფურცელი სადაც ხატია და აი ამაზე უნდა დავაკლიკოთ ჩვეულებრივ ერთხელ ფურცელზე და მომიგდებს აი ესეთ პანელს, სადაც არის უკვე მოცემული რა ფერიც აღირჩიე მე, ანუ მე უნდა რომ ამას დაგამატებინე და ვარქმევ სახელს, იმიტომ რომ მოსაძებნად მე უმჯობესია ხოლმე. ნებისმიერი სახელი, რით მოძებნით თქვენ, არ აქვს მნიშვნელობა. და ვეთანხმებით ოკეით. აი აქ ბოლში ჩაგვისვავს აი ამ ფერს კონკრეტულ სარჩელს. ბოლში დაამატ ყავისფრით თავდებოდა და ეხლა არის ის ფერი, რომელიც მე ავირჩიე რეალურად ამ ჩამონათვალში, შეიძლება არც ყოფილიყო. და ამ ფერის აღება შემიძლია უკვე ნებისმიერ მომენტში, swatch-ები არ განგვიხილა ჩვენ და გეტყვით რომ აი მაგალითად მონიშნა რაც არ უნდა მქონდეს. როგორც შემიძლია აქედან ნებისმიერი ფერი ავიღო, ანუ ჩემით გავამზადო, ასევე swatch-ები არის გამზადებული ფერების პალიტრა. სადაც გვაქვს რამოდენიმე უკვე ანუ solid ფერი მოცემული და აქედან შემიძლია რომ როგორც კი შემაქვს mouse-ი swatch-ების პანელში გადაიქცევა hydrofertulat და შემიძლია ნებისმიერი ფერი მოვნიშნო და არჩევის შემთხვევაში აიქ დავინახავთ რომ უკვე არსებული ფერი იცვლება იმით რაც ამ აიდროფერი თავირჩიე. swatch-ებში ხდება ისიც რომ აი და ზემოთ არის რამოდენიმე ეს ხაზი აიკონი, ამას თუ ჩამოვშლით და ჩამოუყვებით აი ამ ხაზის დაბლა რაც ხდება არის რამოდენიმე ჩაშლა პანტონები მაგალითად რაღაც web color-ები და ასე შემდეგ. აქედან შემიძლია ნებისმიერი არჩევა და რასაც შვრება ახლა ეს რომ აღვირჩევ, მეკითხება რომ ჩანაცვლება მინდა თუ არა უკვე ჩამოთვლი კონკრეტული ფერების შეცვლა. აქედან შემიძლია უთხრა რომ შემიცვალოს და რეალურად ვარდება სხვა პალიტრა. ეხლა მინდა რომ ცოტა განსხვავებული ავირჩიო პანტონებში ახლა რომ მივხვდეთ. აი ხო, სხვანაირ პალიტრას მიგდებს. აქედან ავირჩიე პანტონები რაც არის აქ. ესე.
და ანუ შეიძლება უფრო ჩაშლილი იყოს შეიდებში, თინთებში და სიმაძღლეში მაგალითად აქ. აქაც შემიძლია რა თქმა უნდა ნებისმიერ პალიტრაში შემიძლია ჩემი ფერის დამატება. და ანუ თუ ვიდგები პირველზე აი ამაზე მაგალითად და ავიღებ რომ დამატება მინდა აი ამ ფერის ნებისმიერ სახელს ვარქმევ ემატება თვითონ ამ პალიტრაში აი აქ დაბლ ნაცრისგან შეიძლება ახლა ვერ გავარჩი. ეს ხდება თვითონ პალიტრის შემოტანა და რომ გეუბნებით 4 ფერი აირჩიეთ მეთქი, ანუ აქ ჩვეულებრივ გააგრძელებთ, ანუ ერთი ფერი უკვე ავირჩიე. მეორე ფერსაც ავირჩიე, ისევ იგივე აიკონს დავწვევი და დავაჭერ მაგალითად, რომ მეორე ფერი ჩემი ეს არის. ისევ ავირჩიე რაღაც კიდევ ერთ ფერს, რასაც ვიყენებ ჩემი დავალებისთვის, ოკეის. დავაწყები და შემიძლია აქ უკვე მესამე ფერი ავირჩიო, აგერ ჩამიყრის. შემიძლია მეოთხე ფერიც ავირჩიო. ისე ახალ აიკონს დავაწყე და აი აქ მექნება უკვე მოცემული ჩემი ახალი 4 ფერი, რასაც ყოველთვის მაგალითად თუ ვადგენ კოლაჟს, როცა ავირჩევ ესეთ მონიშნას, გადავდივარ, სოჩებს გავხსნი ისევ, გადავდივარ ავირჩევ ამ ფერს. ჩამიჯდება ეს ფერი აქ და paint bucket tool-ით უკვე ჩვეულებრივ ჩავასხავ და deselect-ით ეს ყველაფერი გავლილი გვაქვს. თან დამარტივად შევძლებ, რომ ისეთი ვიზუალი შევადგინო, რაც ჩემი სასურველი ფერებით ფერების პალიტრით იქნება შედგენილი. აჰა. ოთხივე ფერს გამოვიყენებთ მარტივად. ოკეი, ეს. რა თქმა უნდა, ახალ-ახალ ლეიერზე დადოთ და ანუ თქვენ ახლა ესეთი მარტივი აღარ გექნებათ მოცემული, იმიტომ რომ მე ხუთე ლექცია აწყობთ იმას, რაც იქ თქვათ ბრიფში მოთხოვნილია. World ფერების პალიტრას ანუ გამოვიყენებთ მსგავსად. ახლა მე ვწავშლი. რომ გადავიდეთ უკვე რაც თქვი adjustment-ებზე და თუ დრო დამჭა ავხსნი ძველი ფოტოს აღდგენასაც. იგივე თულებით არის, რაც გუშინ გავიარეთ, უბრალოდ გუში ვერ მოასწარეთ კონკრეტულად ძველ ფოტოზე მუშაობა. ამას შევინახავ ისე swatch-ებს, შეგვიძლია რომ გამორთოთ. და ანუ რაც ვთქვი, ჩოლბერეს ერთი ლეიერი ნებისმიერ ფოტოზე დავდგეთ, ან ამ ფოტოზე დავდგეთ, რომ ყველას ერთი და იგივე ეფექტი გქონდეს. და აი ამას ჩამოვშლი ხო და მიუყვები თავიდან ბოლომდე, განვიხილავ რა რა საკეთებს. პირველი არის solid color-ი და აკეთებს ასეთ რაღაცას, ანუ რეალურად თლიანად დამიფარა დაბლა რა ფოტოც მქონდა. და ნებისმიერი ფერის მინიჭება შემიძლია, იმიტომ რომ color picker pickers თვითონ მიგდებს. ან ნებისმიერ ფერს გადავადებ. და აქედან დავით ახმები. აი ხაც იცხლება, რა ფერი გადაედო. რეალურად ახლა ეს რაში უნდა დამჭირდეს თუ არა ახალი ლეიერის შექმნაში და თუ უნდა რომ ეს ახალი ლეიერი ერთი ფერი იყოს, მაგრამ ესეც არ არის. რაღაც შემთხვევაში ჩვენ განვიხილეთ გამჭირვალობის დაკლებაც, რაც ხდებოდა მაგლიდან, ამითაც ეფექტის მიღება შეიძლება. ანუ გადავადებ ჩვეულებრივ solid colors, შემდეგ მომნიშნავ, ავდივარ მაგლა opacity-ში და შემიძლია opacity-ს ისე დავუკლო, ანუ გამჭირვალობას ისე დავუკლო, რომ რაღაც საბოლოოდ რაღაც ნულამდე არ ჩამოვალოთ, საბოლოოდ რაღაც ეფექტი მივიღო. როგორც გამჭირვალობის დაკლება, ასევე შემიძლია, აი როგორც თვალისფერ შევცვალეთ გოგოს შემთხვევაში და hue ავირჩიეთ აქედან, რომ ბუნებრივად ჩამჯდარიყო, ასევე ეს ჩამონათვალი
სხვადასხვა ეფექტების მიღებაშიც გვეხმარება. გამჭვირვალეს მოუმატებლო დავინახოთ უკეთესად ეფექტი, მაგალითად, აღარ დაუცხრობლად ვიდგეთ იმ ლეიერზე, რაც ეჯასტმენტის არჩევის დროს გამიხსნა. ანუ აქ რო ჩამოშვით და რო ვირჩევთ პირველს, აუცილებლად ახალ ლეიერად გამოგვიგდებს ახალ ფერს. ნორმალს თუ ჩამოშვით, აქ შეიძლება დაგხვდება სხვადასხვა ეფექტები, ეს არის რაღაც დაწერტილებული დარქენი, რომელიც არიქვა, ანუ ჩამოუკებს ამ ფერით და ასე შემდეგ ჩამოუყვებით ნებისმიერი ან ფოტოს რო შევხედოთ, სხვადასხვა ეფექტს ვიღებთ სხვადასხვა ფუნქციის არჩევის დროს. ესე შეიძლება გამოგვადგეს solid color-ი თვითონ ცალკე არაფერს არ ნიშნავს, ერთ ფერს გადაადებს, მაგრამ მე ვთამაშობთ ხოლმე აი ამ მოცემული ეფექტებით. აი მაგალითად overlay ესეთ ეფექტს გვაძლევს, რომ წითელი განათების ეფექტს მაგალითად. ესევე არ ვარ შეზღუდული, შეიძლება ისევ შევიდე adjustment-ებში, ისევ ავირჩიო, ისევ ახალ layer-ს გადამიდევს, კონკრეტულ ფერს ავირჩევ, რისი დამატებაც მინდა, მაგალითად ეს წითელი. ოკეი, და ამას ისევ შემიძლია, რომ გამჭვირვალობა და უკლო და ანუ თქვათ სხვა ეფექტი მივანიჭო და რეალურად წითელზე გადადებით სულ სხვა ეფექტს მივიღებთ. ეს არის, რასაც შვება solid color და როგორც შეგვიძლია, რომ შემდეგ ვითამაშოთ ZD-ების ეფექტით და გამჭვირვალობის დაკლებით. ინკლამებს წავშლი, გადანიშნა ხდება როგორც თქვი შიძზე დაჭერით და წაშლა შეგვიძლია ნებისმიერნაირად თუნდაც სანაგვის აიკონზე დაჭერით. ეს იყო პირველი და პირველს რისი გაკეთებაც შეუძლია. შემდეგ მოდის გრადიენტი. გრადიენტი რაღაც შემთხვევაში შეგხვდა შეიფების ახსნის დროს. ვთქვი, რომ solid color-თან ერთად შეგვიძლია რომ ჩავასხათ გრადიენტი ასევე პატერნი. და adjustment-ებშიც გვხვდება, შეგვიძლია ზედებით გრადიენტი გადავადოთ, ანუ რა ეფექტს ვიღებთ აგერ ჩანს. და ვარდება ესეთი გრაფა, რაც ჩვენთვის უცნობია გრადიენტზე დაჭერის დროს. როგორც ნუ ახალ ლეიერს ამატებს, ისევე გრაფას გვიგდებს, საიდანაც შემიძლია, რომ აი ეს გრადიენტზე გაყოლებით თვითონ ვიზუალია მოცემული, რომ როგორ გამოიყურება გრადიენტი ცალკე გამჭვირვალე ბექგრაუნდზე რო დავდოთ და აი აქ რო ჩამოშალოთ უკვე ჩაშლა ამ გრადიენტის, როგორი შემიძლია რომ ავირჩიო. არ არის მხოლოდ ანუ ერთი ფხარის ფერი და შემდეგ გამჭვირვალობა, არის რაღაც ორი ფერის თანხვედრა, არის რაღაც აქ კიდე ეფექტების მიღება შეიძლება, გამჭვირვალობას თუ ჩავუმატებთ, შეიძლება გრადიენტი სულ არ იყოს უბრალოდ დიდი ვერტიკალური ჰორიზონტალური ხაზებისგან გადადიოდეს უკვე წრილ ხაზებში, შეიძლება რაღაც ცისარტყელის ფერები გვხვდება და რამოდენიმე ჩაშლა. ასევე არის, ეს არ არის მხოლოდ ის რისი არჩევაც შეგვიძლია, აქ რო ჩამოვშლით, გვერდზე დაგხვდება ესეთი აიკონი, რაზეც დაჭერით, აი აქ ჩამოიშლება უფრო გრძელი სია. და იმ მაგალითად შემძლე აქედან ნებისმიერი ავირჩიო. ისევ მეკითხება შეცვლა მინდა თუ არა და დათანხმების შემთხვევაში დავინახოთ, რომ იგივე გრადიენტები არ მაქვს მოცემული, მაქვს უკვე აი ერთი ფერიდან თეთრისკენ გარდამავალი მაგალითად, ხო? ესეც ერთი ვარიანტია, შემძლე ავირჩიო პასტელური ფერები. ისე ოკეიც დავე თანხმები და აქ უკვე რაღაც ცისარტყელის ეფექტიც არის, მაგრამ პასტელური ფერების არჩევაც შემიძლია. და გრადიენტის ჩემით შექმნაც შემიძლია, რა თქმა უნდა. ეხლა ავირჩევ ნებისმიერს, რომ განახოთ სხვა აი ჩამონათვალი რა შვება. ამას თუ styles თუ ჩამოშლით და მაგალითად radial-ს ავირჩევთ, ცენტრიდან დაიწყებს გრადიენტი გადასვლას მეორე ფერში. თუ ჩამოუყავით, აი თქვა, სხვადასხვა ეფექტების მიღება შეგვიძლია, რაც უკვე გამზადებული ფრისეტად გვაქვს. ასევე შემიძლია ესეც ორივე მხრიდან ერთ ფერში, ანუ სხვა ფერში გადასვლას იწყებს და არის რაღაც კრისტალური ეფექტიც, რომის მიღებაც შეგვიძლია ჩვეულებრივ არჩევით. ეს არის, ну, თქვა, ჩაშლები, როგორი ეფექტი მიღება შეგვიძლია და არის უკვე დახრის კუთხეც, რომელიც მონიშნულია 90-ის მაგივრად, შემიძლია ჩავწერო ნებისმიერი 45 მაგალითად და ეს ვიზუალი გადმოტრიალდება 45 გრადუსით.
როგორც შემიძლია რომ ჩავწერო, ასევე შემიძლია იმას მოვკიდო ხელი და ვატრიალო უკვე თუ ესე კონკრეტულად მოზომილად არ მინდა 45 გრადუსის გამოყენება. Scale-ზეც შემიძლია რომ scale უფრო ანუ ერთი ფერიდან მეორეში როგორ გადადის იმას განსაზღვრავს, თუ რბილი გადასვლა მინდა უნდა აუწიო, ან თუ ბოლომდე აუწიო, რა თქმა უნდა, სულ ერთი წითელი ფერი დამხვდება. Ну, а сейчас вот градиенте უნდა გწოდნო და მოკიდან როგორც თქვი, ავირჩევთ ნებისმიერ ვარიანტს. Да, აი თვითონ ჩამოშლაში არა და ვიზუალზე ორჯერ დაჭერის შემთხვევაში ჩაშლა ჩამოვარდება градиенტი, სადაც ისევ მაქვს მოცემული, რაც ფრისეთია და შემიძლია რომ ჩვეულებრივ ავირჩიო და მაქვს მოცემული ის ფანჯარა, რომელიც მაძლევს საშუალებას, რომ градиенტი შევქნა თვითონ. შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ჩამონათვალია და ბევრი არჩევნის დიდი არჩევნის საშუალებას გვაძლევს, შეიძლება არ იყოს ისეთი ეფექტური ის გამოყენებაც მე მინდა, ამიტომ ვიძახებთ ხოლმე ამ ფანჯარას და დაი დაბლიდან დავინახოთ, რომ ზემოთ ამ ოთკუთხედს ზემოთ რა მონიშნებიც აქვს, არის შავი ორივე და დაბლიდან რაც არის უკვე შიგნით ოთკუთხედში ასხია ის ფერი, რაც აქედან იწყება. აქედან ოთკუთხედში ასხია ის ფერი, რაც უკვე მარცხნიდან მოდის. თუ ავირჩევ აი ამას ერთხელ ვაჭერ ჩვეულებრივ, გააქტიურდება, განიშნის შემთხვევაში არის ყველაფერი ნაცრისფერი, ანუ პასიური აი ამ გრაფაში. როცა უკვე ავირჩევ ერთ ფერს, დაბლა აქტიურდება. აი ამ ფერს მაგალითად აქტიურდება ეს გრაფა, სადაც არის ფერი, შემიძლია ჩამოვშალო ეს ფერი ერთხელ კლიკით ჩვეულებრივ ისე color picker-ს მიგდებს, აქედან ჩემი სასურველი ფერი მიუთითო, ოკეი, თუ მივცე უკვე ის ინტენსიური წითელი შეიძლება იმ ფერით, რაც ავირჩიე. ლოკაციას დიდად არ ვახებით ხოლმე, პროცენტულად დავწერთ, იმიტომ რომ აქედანაც შემიძლია რომ გამოვწიო. თუ ზემოთას ავირჩევ, ანუ ეხლა ამ შემთხვევაში ვიდექი ფერზე და იგივე ფუნქციები აქვს, რა თქმა უნდა, თუ მეორე ფერს ავირჩევ, მომცემ საშუალებას, რომ ნებისმიერი ფერი გადავირჩიო, მაგრამ თუ ზემოთ შავი რაც არის, ეკრანს ვაჭერს. ზემოთ შავი რაც არის, იმას ავირჩევ, უკვე ზედა ჰორიზონტალური ხაზი აქტიურდება, სადაც გამჭირვალობის დაკლების საშუალება მაქვს. ლეიერებიდან გვახსოვს, ან გამჭირვალობას თუ დავუკლებ, ახლა ამას გავწეროთ თან ფოტოზე დავინახოთ რა შვება. აქვს აი ესეთი ეფექტი, ანუ ზემოდან ჩვეულებრივი ინტენსივობით მოდის და მერე გადადის გამჭირვალობაში. ამის თამაშით შეგვიძლია თუ რამე კონკრეტული მიზნის მიღწევა გვინდა. მე რა ვეთახმებით ჩვეულებრივ ახალ გამოვარდნილ ფანჯარაში ოკეით და ამ градиенტის ფილის ფანჯარაში შეგვიძლია რომ ოკეით დავეთანხმოთ. როგორც solid color-ზე მოქმედებდა გამჭირვალობის დაკლება და ზედების ეფექტის შეცვლა, იგივე აქაც ძალიან მარტივად შემიძლია რომ შევცვალო და სხვადასხვა ეფექტი მივიღო ერთი градиенტით, მაგალითად ამ დაგვარი. ეს იყო მეორე. შემდეგი არის პატერნი, ეს ყველაფერი გვახსოვს შეიფებიდან, პატერნზე დაჭერის დროს ისევ ახალი ლეიერი ამოვარდება და ამოვარდება ახალი ფანჯარა, სადაც არის scale-ი, ანუ ეს 100% სადაც წერია, 100%-ის ჩაშლის დროს ეს დიდი ფანჯარა ვარდება, ანუ პატარა ოთკუთხედი, სადაც შემიძლია რომ გადავწიო და ვუთხრა რომ უფრო ახლოს მოტანილი პატერნი მინდა, ან ზუმით შემიძლია მოტანა, შემიძლია უკან ჩავწიო და ვუთხრა რომ უფრო მეტი ობიექტი შემოიტანე, მაგრამ რეალურად წვრილი იყოს და წვრილი პატერნი ჩავასხა. ეხლა ყვავილები გვაქვს, ყვითელი ყვავილები გვაქვს მოცემული და რა თქმა უნდა ამის ცვლილება შეგვიძლია. გვერდზე არის ეს ფოტო მოცემული და პატარა ის არის აქ, რაზეც შემიძლია რომ დავაწვე ამის არზე და უკვე ჩაშლას გამიკეთებს რა პატერნების არჩევა შემიძლია, მაგალითად ნებისმიერი. აი ეს ეხლა 1%-ზე მაქვს scale-ი დაყენებული და ვერ ვხედავთ. აი ეს არის პატერნის არჩევა შემიძლია და რაღაც ოპტიკური იუზის შტაბეჭლობა სწოვებ, შეიძლება გამოვიყენოთ როგორც ასე. და ანუ მოცემულია პატერნის შექმნას ვისწავლით და თუ ფიქრობთ რომ თქვათ არ არის ის რაოდენობა მოცემული რაც გჭირდება, ან ზუსტად ის მოცემული რაც გჭირდება ამის შექმნას და დამატებასაც ვისწავლით რომ რეალურად ზუსტად ის როგორ შეიძლება რომ გქონდეს რაც შეგინდა პატერნად. როგორც ვთქვი რომ ფერებსაც აქვს ჩაშლა, градиенტებსაც აქვს ჩაშლა, ასევე აქვს პატერნებს ჩაშლა. ამ აიკონით შევდივართ და ანუ აქ ხდება უკვე მაგალითად
ისევ ჩემი დათანხმება უნდა და აიქ გვხვდება უკვე ჩაშლები რაღაც ფურცლის ეფექტს მივიღებ ამ პატერნით და ასე შემდეგ ეფექტების მიღება შემიძლია. ნებისმიერ შეგვიძლია შემდეგ დაათვალიეროთ, რომ ანუ აქ რა გვაქვს მოცემული. ტექსტურებიც არის, ანუ შავთეთრი. და იგივეს თქმა შემიძლია, რომ თუ რეალურად ესე პირდაპირ არ გვაწყობს ეს ტექსტურა, ბეთანხმებით ოკეით, მაგრამ ანუ ვცვლით ზედდებას. ამით თამაშით შეგვიძლია თქვა, რეალურად რომელი ზედების ეფექტი გაწყობთ, იმიტომ რომ ძნელია ზეპირად იცოდე მაგალითად რომელი რას აკეთებს. რაღაც ტექსტურის ზედგან, ახლა რეალურ პორტრეტს არ ჭირდება, მაგრამ შეიძლება იყოს რაღაც ისეთი ობიექტი, რაზეც პატერნის გადადება მეტი რეალიზმი შემატოს და დაგჭირდეს ისევე ოფესეთის და დაკლებად შემიძლია და ანუ ესეთი ეფექტის მიღება, რაც შეიძლება არ იყოს ისე როგორც რაღაც ჭრდილი. სახეზე ესეც იყო პატერნი. მეოთხე არის brightness და კონტრასტი. რაც ისევე მიგდებს ცალკე ლეიერს და ცალკე გრაფას. Brightness-ი რასაც აკეთებს არის ის, რომ ანუ სინათლე შემძლია შემოვიტანო უფრო მეტად ფოტოში. ამის შემოწმება შეგვიძლია level-სიდან, ანუ რეალურად ჭირდება თუ არა სინათლის შემოტანა, იმიტომ რომ იქ level-სიც გაჩვენებს, level-სი განსაზღვრავს იმას, რამდნად ჩამოქებულია, ანუ რამდნად გადანათებულია ფოტო. ჭირდება თუ არა brightness-ის დაკლება ან მომატება. და კონტრასტიც, ну, რა თქმა უნდა, კონტრასტი შემოაქვს ფერებს შორის თვითონ ფოტოში. უმჯობესია ხოლმე, რომ თუ ექსტრემალური ეფექტის მიღება არ გვინდა, brightness და კონტრასტი სადღაც ერთად იყოს, ან სადღაც ერთ მხარეს. გააჩნია როგორ გჭირდება. ეს არის კიდე ის აიკონები, რომლებიც უნდა გავიაროთ დაბლა, რაც გვხვდება. ერთი ვიცით, ანუ ალტით მიგამაგრებინეთ ლეიერს და ლეიერს შორის. როცა უკვე ზემოდან ფოტოზე, ერთ კონკრეტულ ფოტოზე ხდებოდა ეფექტის მიმაგრება, ეს არის იგივე, ოღონდ ახლა აიკონად გვაქვს გამოტანილი და რაღაც ალტით მისვლა და დაკლიკვა აღარ გვჭირდება. გადახაზულია თუ განიშნული მაგ და თუ მოვნიშნავ, გადახაზვა მოშორდება და ერთ კონკრეტულ ფოტოზე დაждდება ეფექტი. ეს ანუ ერთი კლიკით არაფერს არ შვება, მაგრამ აი თვალი და ის არის რო ხატია, თუ დიდხანს დავაჭერ, შეიძლება თვალი გადაიღალოს და დიდად განსხვავების თქმა ძნელია ხოლმე, თუ უცბად არ დავინახეთ, ანუ ამ ეფექტით როგორია და ამ ეფექტის გარეშე როგორი იყო. დაჭერით რეალურად, ანუ თუ კლიკზე დაჭერილი მაქნება, იმას მოჩვენებს, რომ როგორი იყო და რეალურად ჭირდებოდა თუ არა brightness-ის ან კონტრასტის მომატება. ეს არის ყველაფრის უკან დაბრუნება, ანუ რეალურად აქ რო გადმოწევ brightness, შემძლია 0 ჩაუწერო, აქ 67 ეწერება, ან მაგალითად კონტრასტს თუ დავაკლებ -31 ეწერება და შემძლია ჩვეულებრივ მივიდე გადავნიშნო და 0 ჩაუწერო, მაგრამ ესე რომ არ ვიწვალოთ, ახლა ორი ჩაშლა და შეიძლება სხვაგან დაგხვდეს მაგალითად 6 ესეთი ხაზი. აი ეს თვალის გვერდზე რო ის არის, აკეთებს ხოლმე იმას, რომ ყველაფერს აბრუნებს საწყისად. ესეც არის, ანუ ხშირად ვიყენებ ხოლმე, იმიტომ რომ შეიძლება გადაღების დროს ვთქვით, რომ ფოტოებს ვამუშავებთ Photoshop-ში და გადაღების დროს შეიძლება ფოტო გამოვიდეს ან გადანათებული, ან ჩაბნელებული და მე ხდება ხოლმე შემოვიტანთ აქ და brightness მოუმატებთ მაგალითად. ესეც ჩვეულებრივ X-ით გამოვრთავთ და შემიძლია რომ წავშალო ისევ სანამგვეში ჩაგდებით ეს ეფექტიც. აი level-ზე ვილაპარაკე, level-ი რასაც შევა, ეხლა ეს ფოტო როგორც ჩანს კარგად არის გადაღებული, იმიტომ რომ საიდანაც იწყება აი ეს გრაფად შეიძლება თქვენთვის უცხოა. რეალურად აქ მიჩვენებს ინტენსიობას, შეიძლება ვთქვათ, და აი აქ არის შავის განსაზღვრელი ასეთი სამკუთხედი და აქ არის სითეთრის განსაზღვრელი სამკუთხედი, რასაც აი თუ მოვკიდებ ხელს და წამოვიყვან შუისკენ, სინათლე მოდის, თუ დავაბრუნებ ისევ ჩვეულებრივია. ეხლა ამ საკუთხეს რომ მოვკიდე ხელი და წამოვიყვანო შუისკენ, სიგნალი შემოყავს და ამასაც დავაბრუნებ. რეალურად სულად გადაღებული ფოტოს ვეძახით იმას, რომ ეს დიაგრამა აქ რაც არის, თუ იწება შუი და იმაგალითად აქედან, მაშინ ნიშნავს, რომ ცოტა მუქი უნდა იყოს ჩვენი ფოტო და მოვკიდებთ ხოლმე ამ საკუთხეს ხელს და გადმოგვაქვს სწორედ იქამდე საიდანაც დიაგრამა იწება. შეიძლება სულ არ გვჭირდებოდეს ეს რეალურად
პირიქით, ანუ ძალიან გადანათებული გამოვა. Და ერთი რაც ხდება, აქ არის ხოლმე ჩაშლა, იამას დავაჭირე, RGB სადაც წერია, აქ არის ხოლმე ჩაშლა, red green blue-ი და ესე შეგვიძლია ცვლილება, მაგრამ არ გირჩევდით, რომ ჩაშლით გეცვალათ სიღიავე და სიმუქე, იმიტომ რომ ცოტა პროფესიონალიზმთან არის დაკავშირებული. ანუ რაღაც უნდა ერკვეოდე, რომ მაგალითად ბლუში რამდენად გინდა, ლურში რამდენად გინდა სიმუქის შემოტანა. ხო, ეს არის levels-ი, რომელიც აი თუ რომელიმე ფოტოს აკლია სინათლე, ან ძალიან გადანათებულია, იმაზე გაჩვენებთ. არა, ეს კარგად არის. ხო, აქ შეიძლება, რომ აქ რომ level-ს ამოვაგდებთ, სადღაც დიაგრამა აქედან იწყება და შემიძლია მოვკიდო ამ სამკუთხედ ცხელი და უთხრა, რომ შეიძლება აქედან დაიწყო, იმიტომ რომ არ არის საკმაოდ განათებული ფოტო, არ არის კარგი გადაღებული და ესე level-ში შევამოწმოთ ხოლმე და გადავწევთ იქით. ხო, ესეც level-ში დავბრუნდები ხა იგივე ფოტოზე, განვიხილოთ რა ეფექტები კარგად ნახოთ, რა როგორ ედება. ხო, ან თუ რამე ისე დავაყენეთ, რომ შეცვლა გვინდა, ეს არ არის პრობლემა, ჩვეულებრივ. ორი კლიკით გამოვარდება იგივე გრაფი. ანუ რაც დავაყენე, მაგალითად ახლა აქ რო შემეშალოს და ეს რაღაც გავაკეთოთ და დავხურო, არ მჭირდება რომ წავშალო და ახლიდან გამოვიძახო, შემიძლია გავხსნა, აი დიაგრამა სადაც ხატი არა თეთრი ნაწილი, თეთრი ფურცელი რაც აქვს მომოკრებული, არამედ უნდა გადმოვიდე დიაგრამაზე და იმაზე დავაკლიკ ორჯერ და ამოვარდება უკვე ესეთი properties graph. ამასაც გამოვარდა. შემდეგი არის carve-ი, რომელიც თითქმის იგივე ეფექტს გვაძლევს, მაგრამ აი აქაც არის ესეთი RGB-ის დაბლა ჩაშლა, red, green, blue და აქედან შეგვიძლია ხოლმე ესეთი ეფექტის მიღება, მაგალითად რაღაც ძველ გადაღებულ ფოტოებს როგორც აქვს, რომ იქ ოღონდ ზუსტად უნდა იცოდე წითლის რამდნად მომატება გინდა, ხედავთ რომ დაბლა თუ დავდგები და წითელს ავწევ, წითელი იმატებს, წითელი ტონალობა იმატებს ფოტოში. აქ არის კიდე ჩაშლები, შეგვიძლია ჩვენი დგავალოთ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არ გვჭირდება ხოლმე, მაქსიმალური რაც შეიძლება დაგვჭირდეს არის, რომ ანუ მაგალითად აქედან ავწიოთ და არ ვარ შეზღუდული, შემიძლია შუაში ჩავსვა რაღაც წერტილი და ის შუიდანაც მომძრაო, რომ დავუკლო სადღაც სიცითლე, სადღაც მოუმატო, რამდენ წერტილსაც მინდა აქიმდეს დავამატებ და ბოლოს შეიძლება სულ სხვა ეფექტი მივიღოთ, აი აქერ შეიძლება მჭირდება ესეთი ეფექტი, რაღაც უკან ჩაგნელებული და წითლით თამაში და ეს ხდება მხოლოდ წითელში და ეს დამახსოვრებული რჩევა მხოლოდ წითელში, თუ ისევ გადავიჩერ და გრინზე გადავალ, მწვანეზე გადავალ, მივხვდები რომ ანუ აქ ისევ სწორი ხაზია მოცემული, რისი ცვლილებაც ცალკე შემიძლია, ანუ წითელი რაც შეცვალა დაიმახსოვრა, ხა შემიძლია რომ მწვანე ცვალო ცალკე. ჩვენები ან სხვადასხვანაირი ეფექტების მიღება შეიძლება, უბრალოდ შეიძლება ესე ძალიან გავაფუჭოთ, ეხა ყველაფერს დავაბუნებ უკან. ხო, რეჩი ბრუნდება და RGB-ა ხოლმე არჩეული და რეალურად თუ რამის გაკეთება გვინდა, აი RGB-დან თამაშობთ ხოლმე. მაგალითად, რამდენ კონტრასტი და სინათლე რამდენ გვიდა რომ შემოვიდეს. შემდეგიც განვიხილოთ. გამოაგდებს ასეთ ფანჯარას, სადაც შემიძლია მომატება ოფსეტის დაკლება მაგალითად. და შეიძლება რაღაც იმდა ექსტრემალურ ვიზუალამდე მივიდეთ ფანჯარა. ექსტრემალურ ვიზუალამდე მივიდეთ, რომ სულ არ გვჭირდებოდეს ის ხანდახან ისეთი რაღაც არის ხოლმე, რომ ანუ ამას არ ვიყენებთ. უბრალოდ ანუ უნდა ვიცოდეთ რა საკეთებს. ასეთივე არის ვიბრენსიც, იმას წავშლით, ორე ცუდი ეფექტი აქვს. არის ვიბრენსიც აქედან, ანუ არის რაღაცები, რასაც არ ვერ გამოიყენებთ, ან საერთოდ არ შეეხებით ხოლმე. იმიტომ რომ ძალიან კონკრეტული
ეფექტის მოცემა შეუძლია. აქ არის ერთ-ერთი რომ saturation-ს თუ დაუკლებ ფერების ინტენსივობები მიაქვს. ამას შეიძლება რომ გამოვიყენო და არის კიდე ეს რაღაც რომ ამ 19-დან ზოგი რაღაც ერთი და იგივე ეფექტს გვაძლევს და შეიძლება ვერც მიხვდეროთ ცალ-ცალკე ჩაშლა რა გვინდა, მაგრამ აი მაგის მაგალითს გეტყვით black and white-ზე რომ რეალურად აქედანაც შეიძლება რომ რაღაც ისეთი ეფექტი მივიღო რომ მაგალითად black and white-ის ეფექტი კონდეს, რეალურად hue saturation-ში ვარ შესული, შეიძლება რომ გავა black and white-ო, მაგრამ შეიძლება რომ გავა black and white-ო, მაგრამ უმჯობესია ხოლმე რომ შავ-თეთრი ეფექტი მივიღოთ შავ-თეთრისგან, აი აქ რო არის ეს ემოცემული და გეტყვით ამასაც რატო. Hue saturation-ი დავაბრუნებ ახლა, რაც აურია, აი ტონს შევუცვლი აქედან ნებისმიერ ტონს და მით უმეტეს თუ colorize მოვნიშნე, აქედან საერთოდ ტონს წამოიღებს, რაც ქონდა და მარტო იმას შემოიტანს, რაზეც დავდგა, მაგალითად, ლურჯს შემოიტანს, რაც შეიძლება, ანუ რაღაც არტისტული ეფექტი შეიძლება რომ ამითაც მივიღოთ. გამორთავ. აქ არის ფერების ბალანსი, ამოაგდებს ესეთ ფანჯარას, სადაც შეიძლება წითელი მოვამატო, მაჯენტა მოვამატო, ბლუ წამოვიღო, თქვა, ბლუჯი წამოიღო ყვითლის მაგივრა და ანუ ამის თამაშითაც შეიძლება რომ თუ კონკრეტული ეფექტი არის, მიდტონები მაქვს არჩეული, შედოუების არჩევა შეიძლება და ჰაილაითების არჩევა შეიძლება და იქაც თამაში რომ მაგალითად ჰაილაითებში შემიცვალე ეს ტონალობა და რაც გადანათებულია, იქ წამოიღებს მერე მაჯენტას. ეს მინდა რომ გამოიყენოთ მოცემულ დავალებაში და ანუ თვითონ ამ ჩამონათვალში თამაშის დროსაც თვითონვე მიხვდებით რა რას აკეთებს. აი black and white არის ის, რასაც გაშავთეთრებისთვის ვიყენებთ ხოლმე უფრო, იმიტომ რომ აქ ცალ-ცალკე მაძლევს საშუალებას, რომ თუ სადმე წითელი მქონდა, შეიძლება რომ წითელი უფრო ჩავაშავო, თუ სადმე მწვანე მქონდა, შეიძლება მწვანის ტონალობაც შევსვალო. ეხლა არანაირ ცვლილებას არ იძლევა, იმიტომ რომ რეალურად ფოტოში მწვანე ტონალობა არ ყოფილა შემოტანილი. ფოტო ფილტრი არის ის, სადაც ანუ კოლორი შეიძლება მოვნიშნო და მოუმატო ინტენსივობას. ოკეი. ანუ აქედან შეიძლება რომ სხვადასხვა ეფექტები ვირჩიო. თითქმის ერთად იგივე პრინციპით მოქმედებს ყველა და მე თქვენ თვითონაც მიხვდებით, ანუ დააკვირდით ხოლმე ფოტოსზე რა ცვლილებებიც, რა ცვლილებებსაც ახდენს, მაგალითად ეს და აქ მე colors ir იცვლება და შეიძლება ამითაც ანუ მოუმატო რა ეფექტის დადება ან დავაკო. ფოტო ფილტრის მე channel mixer-ია. რით შეიძლება რომ იგივენაირად ხოლმე, ანუ რეალურად ახლა არ გვინდა ხოლმე ძირთადად ასეთი ექსტრემალური ეფექტების მიღება. და შეიძლება სულ რაღაც მინუს 1-მდე ჩავიდეთ, ან რაღაც პლუს 5-მდე ამოვიდეთ ნაიამების მოძრაობის დროს და ასევე თუ მაინც კონკრეტულად ვერ ვუთითებთ, ძალიან მარტივად დავწერაქ 5 და შეიძლება თვითონ ამ სამკუთხედს გადმოიტანს კონტრასტით, შეიძლება მოუმატო ან დაუკლო. და ყველაფერი მომცეს სხვადასხვა ეფექტს. ამის შემდეგ color lookup-ი მოდის, სადაც არის ან ამის გადარჩევა არ გინდათ, პირველი რაც არის მორჩეული, არჩეული, შემდეგ ხდება სამი ჩაშლა, სამი ჩაშლაზე არ გადავდივართ ხოლმე ძირთადად არ ვიყენებთ, პირველს ჩამოვშლით და აქ თვითონვე ითამაშეთ და თვითონვე ნახეთ რა რა ეფექტს გვაძლევს. რეალურად მეტი აქ არაფერი არ უნდა ქნათ, უბრალოდ ეფექტების პრისეტებია შეიძლება ვთქვათ და აქედან შეგვიძლია რომ გადავირჩიოთ და ნებისმიერი ეფექტი მივიღოთ. თუ გამზადებული გვინდა და ხვდები რომ მაგალითად ჩემით როცა ვაკეთებ თუნდაც hue saturation და რაღაც იმ ეფექტამდე ვერ მივდივარ, მაგრამ color lookup-ში შეგვიძლია ხოლმე წება. ინვერტი, ანუ აქ რეალურად ცარიელ ფანჯარას აკეთებს და ინვერტი აკეთებს ფერების შეტრიალებას, რაც გვაძლევს ნეონის არა, ანუ კონკრეტულ ეფექტს, ესე რომ ვთქვათ. და შეიძლება რაღაცებში, ანუ მაქსიმალურად ჩავში, მაქსიმალურად თეთრი შემოაქვს და ასე შემდეგ. შეიძლება გამოგვადეს ხოლმე ესეც რაღაც კოლაჟის საწყობის დროს, თუნდაც, იმიტომ რომ რადიკალურ ეფექტს გვაძლევს.
Posterize, რასაც შვრება, არის ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე ილუსტრატორში, ანუ შეიძლება ფოტო ავიღოთ და ზემოდან გადავახატოთ და ეს ფოტოშოპი ცდილობს, რომ იგივე ეფექტი მიიღოს, რასაც მე რეალურად დავხატავთ. შეიძლება არ იყოს ხოლმე იმდენად ეფექტური, რამდენად ეფექტურიც გვინდა, რომ გამოვიდეს. ამას მე ანუ პირადად არ ვხმარობ. რაც შეიძლება რომ გამოვიყენოთ, ხა რეალურად არც მე არ ვიყენებ ამას, მაგრამ არის აი ეს. და რისთვის გამოიყენება, გეტყვით, რომ სტენსლებს სადაც ხედავთ, მაგალითად, ანუ ერთ ფერშენ შავ-თეთრშენ ესე რომ არის ხოლმე შესრულებული, საიდანაც იწყება სტენსლების გაკეთება არის ეს, რომ აშავ-თეთრებ ფოტოს ისე, რომ უბრალოდ ლაქებად ეტყობოდეს შავი და თეთრი, შემდეგ ამოჭრიან, ანუ ამოპრინტავენ, ამოჭრიან თეთრ ნაწილს და შავი პულივიზატორით გადაულიან თეთრ ნაწილებს, ანუ კედელზე რომ მივადო ახლა ეს ამოჭრილი სახე და შავი პულივიზატორით გადაუარო, რეალურად ეს შავი ნაწილები არ დაეტყობა, იმიტომ რომ აქ მექნება რაღაცა მაგალითად ფურცელი და დაეტყობა მხოლოდ ეს ფოტოზე, ამიტომ ამით ვაკეთებთ ხოლმე, ვაკეთებთ არა, აკეთებენ ხოლმე სტენსლებს. და როლ თუ კითხვა გაგიჩნდათ, რა შეიძლება რომ ეს გამოიყენოთ, ხდება ამაში გამოყენება ძალიან აქტიურად. ეს შეიძლება არც გამოგადგეთ, უბრალოდ gradient map-ია და ცოტა სხვანაირად ადევს gradient-ს, ვიდრე თვითონ აი ეს ფუნქცია. Selective colors იგივე, ანუ იგივე არ არის, ну, აქედან შემძლია ჩამოშალო მაგალითად და თეთრი ფერები ავირჩიო და თეთრ ფერებში ვითამაშოთ თვითონ gradient-ს წავშლი, რო უკეთესად დავინახოთ. თეთრ ფერებში ვითამაშოთ თვითონ შავით, მაგალითად თეთრ ფერებში გამოყო შავი, ან თეთრ ფერებში შემოვიტანო ყვითელი, მაჯენტა და ასე შემდეგ. აი უკეთესად რო დავინახოთ, რაღაც აი წითელს ავირჩიე, წითელი კარგად ფოტოში გამოყენებულია, ანუ წითელში სიშავეების დაკლება ხდება, ან სითეთრის მომატება, ან რაღაც მაჯენტით თამაშით შემიძლია და ციანით თამაშით შემიძლია. კი, შესაძლებელი რომ ძალიან ცოტა განსხვავება მომცეს, მაგრამ გააჩნია აქ ტონალობასაც, ხო? აქ არის ჩაშლები, მაჯენტა, გრინ და ასე შემდეგ. ბლეკიც, ან ბლეკის დაგდებით ვიღებთ ხოლმე რაღაც ნაკლებად კონტრასტულ ეფექტს. ეს არის ის 19 ჩამონათვალი, რაც რეალურად თუ პრაქტიკაში არ წაიღე და არ ითამაშე, ასე რომ თქვათ, ან არ გამოიყენე, ახსნა ძალიან მარტივია, რომ გაიგო მარტივია, უბრალოდ ამას უნდა პრაქტიკაში გამოყენება. რეალურად ახლა კიდე რასაც უნდა შევეხო, არის ერთი ხერხი მონიშნის selection tool-ები გავიარეთ, ჩვენ გავიარეთ ელიფსი და ოთხკუთხედი მონიშნა, გავიაროთ ლასოთული, პოლიგონალ ლასოთული, მაგნეტიკ ლასოთული, მესამე რაც არის quick selection tool-ი, magic wand tool-ი და არის კიდე ერთი, რაც არ არის თულების ჩამონათვალში, უნდა შევიდეთ მაგალითად select-ში, მაგლა select-ი მოძებნოთ და color range. ეს აგდებს ესეთ გრაფას, სადაც აი აქ გამოვარდება B. შეიძლება შევხედოთ და გვეგონოს რაღაც შეტრიალებული ფერების ეფექტი, მაგრამ არის, ეს არის უბრალოდ შავი და თეთრით არჩეული იგივე ფოტო, რაც გვაქვს. თეთრი არის ის, რაც რო დავეთანხმები მონიშნაში დარჩება. თეთრი არის ის, რაც ბოლოს მონიშნაში დარჩება, შავი არის ის, რაც მონიშნიდან გამოაკლდება და ანუ არ იქნება მონიშნული. ეს რატომაც არის უკეთესი, შეგვიძლია რომ აი ახლა ამას განვიხილავ, მაგალითად ამაზე უკეთესად გავიგებთ. ლეიერები ყველა გამორთა. ხო, ანუ შევედით select-ში და მერე color range-ში. აქ ჩამოშლა არის და sampled colors არის არჩეული. აქ highlight-ები, mid-tone-ები, shadow-ები შეგვიძლია ავირჩიოთ, ანუ მხოლოდ ჩრდილებს მომინიშნავს, თეთრად არის ჩრდილები მონიშნული, მხოლოდ mid-tone-ებს მომინიშნავს, ანუ საშუალო ტონებს და მხოლოდ highlight-ებს. მაგრამ აქედან ვიყენებთ ხოლმე sampled colors, ანუ ეს პიპეტკა, რასაც ახატია, მოვდივარ მაგალითად ვირჩევ
ქუდის ფერს, რაც არის წითელი, რეალურად წითელი არა, ვარდისფერი, ამას ტუჩი, ფრჩხილი და ქუდი აქვს ერთ და იგივე ტონალობაში და აქ არჩევის დროს დავინახავთ, რომ გათეთრდება ის ტონალობები, რაც იყო ვარდისფრისკენ წასული. თუ დავინახე, რომ ზედმეტია შემოსული, აქედან სამი აიკონი რაც მაქვს, ერთ-ერთი შემიძლია აღირჩიოს, სადაც პიპეტკა და მინუსი ხატია და აი აქ თუ დავაწევი, რომ ეს ტონალობები გამომიკლე. აი დამიმატე მაგალითად პლუსით შემიძლია რომ მივამატო სელექშენში რაც ხდება და ანუ მინუსით შემიძლია რომ გამოვაკლო. თუ მხოლოდ ერთი ტონალობები აქვს აღებული, მინუსით არ გამოგაკრებინებთ. რისი თქმაც მინდა, ანუ მაგალითად sample color-ი თავიღეთ ნებისმიერი ფერი აქედან და დავითახვეთ რომ ოკეი, მონიშნავში შემოაქვს ისინი რაც იყო თეთრად. ანუ მოამაგრა იგივენაირი თეთრი ფურცელი, რომელიც ამ შემთხვევაში შავად არის გაფერადებული და შემიძლია გადავიდე ახლა მაგალითად adjustment-ებში, hue saturation-ში შევიდე, მონიშნული მაქვს მხოლოდ ის წითელი ტონალობები და აიქიდან თუ ვეტყვი რომ წითელი არა ვარდისფერი იყო, წითლისკენ გადამიყვანე ან თქვა მწვანისკენ, მწვანის theoretical effect-ს გვაძლევს, აი შემიძლია რომ გავუწითლო მაგალითად ქუდი ტუჩი და black-ი ფრჩხილზე და ამას თუ გამოვრთავ, რეალურად ძალიან ბუნებრივად შემიძლია რომ შევცვალო ის ფერი, რაც მქონდა მოცემული. ასევე რას აქ რასაც ვაკეთებთ ხოლმე ერთი და ეს იქნება ბოლო, რასაც თქვენდო გაკვეთილზე განვიხილავ, არის ის რომ ხედავთ მონიშნის დროს თუ გამოვიძახებთ adjustment-ებიდან რომელიმეს, გვერდზე მოყვება ესე მობმული ფურცელივით, რაც ჩვენ შემთხვევაში მასკამეთქი, რა ვთქვი, აქედან გამოგაძახებინეთ, იყო თეთრი, რეალურად ესეც თეთრი უბრალოდ შავად არის გადაფერადებული. თუ ორი კლიკით შევალთ ამ მასკაში, ამოვარდება ისეთივე განსხვავებული ფანჯარა, როგორიც არის ხოლმე retouching-ის დროს, ანუ retouching და liquify-ის დროს, როგორც განსხვავებული ფანჯარას ამოვარდა და ერთ-ერთი რასაც ყურადღება მინდა რომ მივაქციოთ ამ ეტაპზე არის smooth-ის დაბლა და კონტრასტის მაღლარო ფეზერია, ამას თუ მოუმატებთ უფრო ბუნებრივად დაჯდება, იმიტომ რომ მოჭრილი კუთხეები არ ექნება. აქ ერთ-ერთი რასაც ვაკეთებთ, ვუმატებთ ფეზერს და ვეთანხმებით და რეალურად ცვლილება შედის მხოლოდ აი ამ ფურცელში, რაც შავი აქვს მიმაგრებული და ეფექტი რაც არის ის, რომ უფრო ბუნებრივად ხდება გადასვლა ფერის. და რეალურად შეიძლება ძალიან დამაჯერებელიც იყოს, რომ ამ გოგოს თავიდანვე წითელი ქუდი ეხურა და ბლაკიც ისევე ესვა. ეს შეიძლება ახლოდანაც არ იყოს განსხვავება ან რაღაც არაბუნებრივი ეფექტი, თუ სწორედ ავირჩევთ ფერს და ასევე მასკას.